საღამოშიდებისა მაქსიმალურად ვეცადეთ რომ გაგვიყვანა რომ ბატონ რამაზი მოსულიყო მაგრამ გადავწყვიტეთ დავიწყოთ ჩვენ რამაზისთვის ბევრი ახსნა არ დამჭირდება რაზე ვისაუბრეთ და იმედია პირველ ნაწილში ასე ვთქვათ მოვა და ჩაერთება საუბარში ჩვენ ლაპარაკობთ დაცვის ტექნიკებზე დღევანდელი თემა ეს არის აქ საუბარია ფსიქოლოგიურ დაცვაზე და სანამდე გადავალთ ამ ტექნიკების აღწერაზე პირველი მინდა რომ სწორი დამოკიდებულება გავიჩინოთ კი რა ხედვა მიუხედავად იმისა რომ სამეცნიერო განათლება ადამიანებს არ აქვთ ხოლმე უფრო ინფორმირებულები არიან რომ ორგანიზმს დაცვის ფუნქცია აქვს ნუ ვიციან რომ სხეულს ერძის ანტისხეული ვიციან რომ თუ რაღაცა შეიჭრა ასე ვთქვათ ორგანიზმში თქვათ ლეიკოციტების საშუალებით ეს გამოდევნა ხდება, ბრძოლა ხდება, იციან რომ ანთებითი პროცესი ეს არის მათი ბრძოლა, ჩირქის წარმოქმნა ეს არის ბრძოლა იმ ანტისხეულთან და ასე შემდეგ და ამაზე მეტნაკლები წარმოადგენენ ადამიანებს როგორც წესი აქვთ. მაგრამ როცა საუბრობთ ფსიქიკური დაცვის მექანიზმზე, რატომღაც აქ ძალიან ბუნდოვანი შეხედულებები აქვს. ანუ როგორც ორგანიზმი, მთლიანად სისტემა, ფსიქიკაც ებრძვის, ასე ვთქვათ, თუ ამ ტერმინებში ვილაპარაკებთ ანტისხეულებს, მაგრამ ამ შემთხვევაში ანტისხეულების როლს ასრულებს კონკრეტული შინაარსი. შინაარსი, რომელიც შემოდის ჩვენ ფსიქიკაში და რომელსაც რაღაც შემოაქ გარკვეული არეულობა. ზოგადად წარმოადგენა რომ გქონდეს რას ნიშნავს ეს არეულობა ისე როგორც წაღარო ახსენე სამედიცინო სფეროდან პარალელი რომ ანტისხეული სხეული შემოდის რომელიც არ შეესატყვისება ორგანიზმის სტრუქტურას და ამიტომ ანტისხეულები გამოდევნას მიმართულია რომ გამოდევნოს ეს ანტისხეული ისეა ფსიქიკაშიც ამ შემთხვევაში შინაარსებს გულისხმობს ერთ-ერთი ისეთი მარტივი მექანიზმი მარტივი კი არა რომ დავინახოთ თვალსაჩინოდ როგორ ხდება ეს პროცესი არის ფესტინჯერის თეორია ეს არის მაგალითად კოგნიტური დისონანსის თეორია რაც გულისხმობს იმას რომ კოგნიტური ანუ შემეცნებითი დისონანსის თეორია ადამიანს ნუ წარმოიდგინეთ ფსიქიკაში ყველაფერი დალაგებულია თავის ადგილზე მიჩენილი აქვს შინაარსები ჰარმონიულია არ არის ურთიერთგამორიცხავი შინაარსები და ისახელი ქეთევანი ნუ არ დაიძაბოთ უბრალოდ მაგალითისთვის მჭირდებოდა ეს ვარიანტი რას გულისხმობ ახლა რას ნიშნავს დალაგებულია სიტუაცია ნუ მარტივი მაგალითია ფსიქოლოგიაში მოყვანილი რომ დაავშავთ ქეთევანი და მე ვართ მეგობრები ახლო მეგობრები დაავშავთ ქეთევანისთვის მიუღებელია მოდი ესე ვთქვათ ქურდობა და ქეთევანმა გაიგო რომ მე ვიქურდე ანუ დისონანსი რაზე მოდის მანამდე სისტემა დალაგებული იყო, ანუ მე მეგობარი და ახლობელი ვარ, ქურდობა მიუღებელი იყო და შევიდა ინფორმაცია, რომელიც შეუსთავსებელია ამ ორ მიმართებასთან. მექანიზმი გავგეთ, ხო? ამიტომ ფსიქიკა იწყებს სასწრაფოდ ამაზე რეაგირებას და მას ჭირდება კონკრეტული დაცვის მექანიზმის გამოშვება იმისთვის, რომ ეს შეუსაბამობა დაძლეული იყოს. მოდი დავსვათ კითხვა თქვენთან დავსვა ესეთ შეკითხვას, რას გაიფიქრებდა თქვენ ამ ინფორმაციის მიღებისას რა შეიძლებოდა გაიფიქრებინა კეთევას ანუ რას ნიშნავს ეს ხო მე და ის მეგობრები ვართ ახლობლები ვართ მისთვის მიუღებელია ქურდობა შევიდა ინფორმაცია რომაც შექმნა შეუთავსებლობა ასე ვთქვათ მის ფსიქიკაში რა რეაქციაში მართალიღად ერთ-ერთი გზა არის ინფორმაციის არ მიღება ანუ მე უნდა დავხურო ესეთი რაღაცები ხშირად ახასიათებთ ისტებს ხოლმე. აი ისტირო ვარ რა, რაც არ უნდა მაჩვენო, შანსი არ არის. ნუ ახასიათებს ხშირად, ანუ მოატყუებ რა, არ იკურდებ რა. მეორე ვარიანტი. ბატონო? არა, რას გაიფიქრებდა? ჩემთან ჯერ არ მოსულა, თავისთვის ზის და გაიგეს. მეორე ვარიანტი გამართლება. გამართლება ნიშნავს, რომ იკურდებდა, აბარა უჭირდა და ოჯახი ყავს შესანახი. ანუ ნახეთ, მან შეცვალა დამოკიდებულება ქურდობის მიმართ, ხო? აღარ არის მიუღებელი, რადგან დაუშვა. მესამე ვარიანტი. თქვენ მიმართ პროტესტი ალბათ.
აღარა ვარ მე მისი მეგობარი. ახლა დაფიქრდით რომ ყველა შემთხვევაში, დისონანსის შემთხვევაში, ყველა ვარიანტში ამ სამიდან ერთ-ერთი გზა მეოთხე არსებობს ვერ მონახავთ. Ну, в общем, ფაში ჩემთვის ცნობილი არ არის და არც ფესტინჯერისთვის არ იყო ცნობილი. სამი ვარიანტია. ანუ ინფორმაციის არ მიღება. დამოკიდებულების შეცვლა მოვლენის მიმართ, ან დამოკიდებულების შეცვლა სუბიექტის მიმართ. ა მოვიდა, ხო გითხარით? ეხლა მივყვეთ ესეთ სიტუაციას. როგორ ფიქრობთ, დაუშვათ ადამიანმა ვერც ერთი ეს მექანიზმი ვერ გამოიყენა, ანუ დიდხანს დარჩა დისონანსურ მდგომარეობაში. რა მოხდება თუნდაც? შფოთვა არის, გასაგებია შფოთვა, იმიტომ რომ არეულობა და აი რას გადავაკიდე ქეთევანს, მაგრამ ვერაფერი ვერ მოიფიქრა რა, ვერ მიიღოს ინფორმაცია, არ შეუძლია ჩემთან დამოკიდებულებას ვერ ცვლის და ვერც იმას იღებს, რომ გაამართლოს ჩემ ქცევას. ხო და შინაგანი ბრძოლები როა ჩემო კარგებო? ანუ დისკომუნიკაცია. ანუ აღარ იქნება სულები რა თქვენთან. ეგ ხო თქვით? ეგ თქვით, იმიტომ რომ ჩემთან გაწყვეტავს ურთიერთ. აი, როდესაც ფსიქიკა ვერ გამოიმუშავებს ვერც ერთ მექანიზმს, აი მაშინ არის თითქმელობა. მეხტი? ფსიქიკა დიდი ხნის განმავლობაში დისონანსის დროს ვერ იტანს ამ არეულ მდგომარეობას, თუ სასწრაფოდ არ მონახა გამოსავალი. პრაქტიკულად წარმოიდგინეთ, საფუძველი ხოლმე მაგალითად თითქმელობის არის დისონანსური მდგომარეობაში, როცა მე ვერ შევძელი ის პრობლემა, რაც ფსიქოლოგიური ხასიათისა დამეწყი. ბატონ რავას მაინც გიცანით. ხო, ну ამაზეა საუბარი. ეს არის მექანიზმი, როდესაც ეს არის ჩვეულებრივი ფუნქცია ფსიქიკის, ხო? ჩვეულებრივი ფსიქიკის ფუნქცია, ისევე როგორც ორგანიზმის ფუნქციას აქვს, ასე ვთქვათ, ვა, სახლიდან გაიგებთე. მე ფესტი ჯერზე. იდი კაცი დაგეცო. ხო. ეს ტინჯერი დავიწყე ძალიან მარტივად, რომ დაცვის მექანიზმზე სტრუქტურა გქრია, ამიტომ კიდე ერთხელ ვამბობ, ფსიქიკა ვერ იტანს დისონანსურ მდგომარეობას და თუ ეს ხანგრძლივი პროცესი გრძელდება, ეს არის იმდენად აუტანელი პროცესი, რომ ზუსტად აი საფუძველი არის ხოლმე თითქმელობის. როცა თქვენ აკითხავთ მაგალითად ფსიქოლოგებს, ფსიქოლოგებს რატო აკითხავთ? წამალს ის არის ძლევა და რაღაცას. იქ არის მდგომარეობა, მოგწარმოებით, რაშლილი მდგომარეობა, ანუ ფსიქიკაში დაულაგებელი პროცესია და ფსიქოლოგთან ალაგებ. და თუ თქვენ მიიღეთ ის შინაარსი, რომელი შინაარსის დაგილაგებთ თქვენთვის არსებულ პრობლემას, პრობლემა გადაჭრილია. რამე გავგებრათ თქვი? გესმის. ჩაერევი? გავგრძელე და მე რომ ხო, ну, სიძალს მოუსარი გავგებრათ თქვი თუ არა? არა. ხო, პირიქით, მე ვამბობ, რომ ეს არის ყველაზე გასაგები მექანიზმი და მე მგონი უბრალოდ პროტესტი არის ხოლმე ჩვეულებრივი ადამიანებისგან. ესე იციან რა, უეკ დაცვის მექანიზმია. გეგონებად ხო, დაცვის მექანიზმია. მე რა პრობლემაა? ფსიქიკასაც უნდა დაცვა, ისე როგორც ორგანიზმს უნდა, ხო? იმის არ იყოს, რომ ვიძახეთ ხოლმე კომპლექსში. შეტევაც დაცვითი მექანიზმია, ხო? როცა ვიღაცას ეჩხუბები, თავსიცო. ისე რომ დაცვითი მექანიზმი, კაი, შეტევის მექანიზმი. რაც მეტი რესურსი გაქვს დაცვის მექანიზმზე, მით უფრო შეიძლება კარგად იგრძნო თავი. ну, კარგად იგრძნო კი არა, იგრძნო ბ თავს, ხო? ხო, და ახლა სადაც ეს სისუსტეს იძლევა და ჩვენ ვერანაირ ტექნიკას ვერ ვიყენებთ, იქა ფსიქიკური ტიპის პრობლემები ხო. ბატონ რამს თუ რამში ჩაერთებით? არა, მე შეიძლება ჩვენ რაციონალიზაციაზე წავიდეთ, იმას წავიდეთ არა, მაგრამ უბრალოდ მოძრაობის მსხვერპლი, პროპკების მსხვერპლი ვარ. ხა, გვნელა რეაბილიტაციას ვეცა. ზურაბმა ახსენა დისონანსის მექანიზმი, ლოგიკური წინააღმდეგობა ფსიქიკას არ უყვარს. არ უყვარს კი არა, ამაზე არის შეიძლება ითქვას ხშირ შემთხვევაში აწყობილი. მე თუ ყურადღება მივაპყარე ჭიქას და შიგრა არის და ასე შემდეგ, შეიძლება ვერ გავიგო რას მეტყვის ზურაბიან თქვენი რომ ანუ სელექციას მოვახდენ იმის მიხედვით ამასთან რა არის კავშირში. რაც ამასთან კავშირშია, ის შემოდის ჩემში,
რაც ამასთან კავშირში არ არის, ის იმისთვის იკეტება. Აი, როგორც ტელეფონზე ვკეტავთ ხოლმე, ხო, კლავიშებს. Რაღაცების მემართ ვიკეტებით. Ესეც დისონანსის მოხსნის მექანიზმია. ლოგიკურ გაუგებრობას, ლოგიკურ წინააღმდეგობას ფსიქიკა ვერ იტანს. Ამაზე ბევრი რამე ეწყობა. მე მარტო იმაგალითი იმიტომ მოვიყვანე, რომ სადაც აქ მე ყურადღებას რომ მივაქცევ, იქ მუშაობს ეს მექანიზმი, წარმოიდგინეთ უფრო რთულ რამე. მაგიტომ არის უფრო რთული. მიყვარს ვიღაცა გოგონა, რა გადასარევია, ჭკვიანია, ერთგულია, განათლებულია. ხოლო აღმოაჩინე, რომ იმ გოგონას არ მოვწონვარ და საერთოდ რა საშინელია, გრძელი ცხვირი აქვს, ხო? ანუ ეწყობა იმის დამიხედვით რა დამოკიდებულება მაქვს და იქ ალაგებს ლოგიკურ თავსებადობას, იქ ცდილობს. Კარგია დამოკიდებულება, ყველაფერი დედას ყავს თავის ბახალა ლამაზი ეგონაო. ყველას ვინც გვიყვარს უყურებთ მაგ თვალით, რომ ის მხოლოდ კარგი თვისებების პატრონია. ვინც არ გვიყვარს უყურებთ იმ თვალით, რომ ის სულ ვერ ყოფილი და ასე. ეს არის უფრო მაღალი რანგის. აქედან იწყება ყურადღების მექანიზმი, როგორაა. Ანუ ბატონო რამაზე ამბობს, რომ მას ჩვენ ფსიქიკას სჭირდება არგუმენტები, რომ გააგვიადვილოს ცხოვრება და ამ ეს არგუმენტები იქნება სხვადასხვა ზეწოლის, ხო? მეორე მექანიზმი რომელიც არის მაგალითად არის განდევნის მექანიზმი. Ანუ ის რაც ჩემისთვის მატრამვირებელია, ადვილად მივიწყ. დააკვირდით, აი ეგეთ სიტუაციას მე ხშირად მომსვლია ეგეთი რაღაცა, ვიღაც თქვენ ნაცნობს გარდაეცვალა ძალიან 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 ახლობელი. მიდიხარ იქა და მიდიხარ რა გონია რომ ძალიან ცუდად არის რა და რომი ხვალ შეიძლება დაფიქრდე რომ როგორი შენ უფრო ცუდად ხარ ვიდრე ის ვინც დაგხვდა. ანუ გაცილებით ნორმალურად გრძნობს თავს. ზუსტად იმიტომ რომ მისთვის ტრავმა იმხელა სიძლიერის რა რომ მასში მუშაობს მექანიზმი ასე თქვა გაწევის როცა მცირეა მაშინ ეს არ ხდება და ამიტომ არო თქვენ გაქვთ განცდაში რომ თქვენ უფრო ინერვიულად არა მაშ იმდენად ძიმეა რომ ფსიქიკა ამას კეტავს და ნახეთ კიდე დავიწყებაც მექანიზმია ერთ-ერთი რომელიც ფსიქიკის დაცვის ფუნქცია მე ვცდილობ ნეგატივი მაქსიმალურად დავიწყო მე ვცდილობ რომ ნეგატივთან მიმართებები არ მქონდეს იმიტომ რომ ისე შიგნით ჩვენ ფსიქიკაში ხდება ასე ვთქვათ არეულობები ჩვენ კი არა ზურალს ამ მე ძაღლი მყავს, მე ძაღლშირად ვახსენებ. ძაღლს როგორც ჩემ მასწავლებელს. რაღაცაზე რო გაუჯერდები, არ გიყურებს, გვერდით იყურებს. ხო? დაცვის მექანიზმი. ცუდი რაღაცას მიღება არ უნდა. დაცვის მექანიზმი და თუ მანქანა ყავდა, გადადიხართ ეგეთი ახასიათებს ხოლმე, ასე ვთქვათ, ვიღაცებს არ გიყურებს, რომ ახლოს ხარ, ანუ სერაკლამის პოზიცია რომ არ ინერვიულოს, ხო? ახლა ვის ახასიათებს სქესი არ მათქმევინათ, ხო? ასე თქვა. ანუ შენ მიდიხარ და ამაზე რო არ ინერვიულოს, ამიტომ გავიხედე გადადივარ ისე, ხო? ეგეც ისაა რა, რაზე აიშალოს ნერვი, შენ იშალე ნერვები, სად მიდიხარ რაღაცა. ესე არ არის, არ შეგიჩნევია. Ну марсалия игмере мцоли цтилопс ро курангება სხვა ტექსტით მიიქციოს. Мара стандартული ტექსტები ამ არის. Да, вот так, вот так, логикас ფსიქიკას არ უყვარს ლოგიკური წინააღმდეგობა. როგორ ფსიქიკაზე საუბარ, ნავარჯიშებზე თუ შეიძლება. აბა, ნავარჯიშებ ფსიქიკაში რა სკოლის ხო? რაღაც გამორჩეული მოთულა შეიძლება იყოს ნავარჯიშები. რომელი ფსიქიკა რა ნავარჯიშები? ახალდაბადებულის ფსიქიკა ნავარჯიშებია თუ არა? მე მგონი თქვენ გულისხმობთ ერკვევა თუ არა სილოგიზმებში და ასეთ რაღაცაში თუ რა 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 ანუ ლოგიკური მიმართებების სწორად შეუძლია დაალაგოს თუ არა მაგრამ თუ რა არის ნუ რაღაცა თქვა მოდი ესე წარმოვიდგინოთ. შეუთავსებლობა ნიშნავს
ორი არსებული რაღაცის კავშირ შორის მიმართების ღვევას. Თუ მე ველოდები რაღაცას, მაშინ იმ მოლოდინის ლოგიკა უკვე მაქვს. Ну молодинის ლოგიკა მაქვს რა და უშო თუ молодинის ლოგიკა აწყობილი მაქვს ცოდნა აქვს იქიდან გამომდინარე молодინი უჩდება და ასე შემდეგ ანუ ერთ სისტემაში ექცევა მერე მთელი და რეაქციაც აქვს молодინისთვის ალბათ რეაქცია ხო თუ სწორად გავიგე თუ ამას გულისხმობთ იმიტომ რომ როდესაც ჩვენ თქვით პირველი მაგალითი სადაც თქვი კლასიკური მაგალითი მეგობარი ვარ და ქურდება იქ молодინი არ იყო ჩემს მიმართ რომ ამას გავაგე ამიტომ შედის ფსიქიკაში დისონანსი და ამიტომ ცდილობს სასწრაფოდ მოაგვაროს შესაბამისად თუ молодინი არის პრობლემის და იქ რაღაცა გარკვეული ლოგიკა აქვს ეს მომენტი არის ნუ არის თუ სწორად მიხვდი ნავარჯიშებში და მე რეისება ლოგიკის ცვა იმისთან მიხედვით დისონანს როგორ უფრო უკეთესად მოაგვარებ. სიგარეტს უნდა დაანებო თავი, არ მინდა სიგარეტის თავი დანებება და აი ბავშვი გაჩნდა და ბავშვის გამოვანებება. მოკლედ მაგალითი იყო, კარგი მაგალითი იყო იმაზე, რომ კიდევ ერთი ვარიანტი ამ დაცვის ტექნიკების არის, რომ რაც მეტია შეტევა პიროვნებაზე, მით უფრო მეტია შანსი ჩაერთოს დაცვის მექანიზმს. დაახლოებით როგორ წარმოვიდგინე 220 ვოლტია, ხო 220-ც გაატარებს, 240-ც გაატარებს, რომელიღაცა მომენტში ორი ვარიანტი გვაქვს ან გადაიწება, ან დამცველი იმუშავებს. ფსიქიკაც რეაგირებს ისე და სიგარეტზე გამახსენდება, თუმცა რამაზმა რამ ახსენა. მაგალითად, როცა სიგარეტზე გვეუბნებიან, რომ ეს არის მავნებელი და მოკვდები და აქ ხორხს აჩვენებენ რაღაც გახრეტილს და იმას, აი წელებს ყოველთვის ვეკითხები, რომ აბა მითხარი შენ კოლოფზე რა წარწერა? ყველა გეუბნება ისა მოწევა კლავს და რომ ამოიღებენ ყველგან ეგ წარწერა არ არის ხან რა წერია ხან რა წერია ხან ორსულის ისა ხან მაგრამ ვერ ხედავ ამ ხელა წარწერას იმიტომ რომ რადგანაც დაწოლა დიდია ფსიქიკამ ჩაკეტა აღქმის თვალსაზრისითაც ვერ ამჩნევ აბა რომელიმე თქვენი მეგობრის სურათი იყოს იმის მაგივრად ეგრევე შეამჩნევ და ყურადღებას მაგრამ ამებს ვერ ხედავ იმიტომ რომ დაწოლა მეტი მაგრამ ზუსტად ეგ იყოს, სხვათაშორის ძალიან ბევრი კვლევა იყო სიგარეტზე ნაკლებად და ნახეთ შინაარსობრივად როგორ უმკლავდები, როცა მე მეუბნებია რომ მოკვდები. მაგალითად, კონტრარგუმენტი ხო? ბაბუა ჩემი ალიონს ეწეოდა და 7 წლის მოკვდა. აგერ ჩემი მეზობელი არ ეწეოდა და ინფარქტ მაგლიჯა. მესამე ვინც გეუბნება რომ მოკვდები, ნახე რა კითხავს უსა, მოიცა რო არ მოწივ არ მოკვდები? გეუბნება რომ მოკვდე და ამანებებ თავი, ერთ სიამონება. აღმოჩნდა რომ გაცილებით უკეთესად მუშაობდა შემდეგი ტიპის ინფორმაციის მიწოდება, რომ მაგალითად კბილებს აკვეთლებს და არასასიამოვნო შესახედავი. იმიტომ რომ ეს არ არის სასიცოცხლოდ დამრტყმელი ინფორმაცია და რაც უფრო არ გაწვება პიროვნებაზე, მით უფრო ვერ მობილიზდება ფსიქიკა, რომ არგუმენტები დაალაგოს, ანუ რა სუსტია. და ერთ-ერთი ვარიანტი თუ გინდა ჩვენ ადამიანი თავის იმას ჩვენაზე გადმოყვანოთ უნდა ვეცადოთ რომ პიროვნული შეტევა და რაღიქვას. იმით რომ პიროვნული შეტევა გაიხსენეთ ხა პატარები იყავით თუ დიდებსაც შეიძლება მოგცეთ, იცი რომ წააგე რა. მარა შეჯექი ვირზე არ ჩამოთხრენდო, წაგების აღიარება არ გინდა. ანუ სხვანაირად მუშაობს. ამიტომ დოზირება იმისა რომ მინიმალური დაწოლა იყოს, რომ არ ჩაერთოს დაცვის მექანიზმი, რომელიც კიდე თუ ინტელექტუალური ტიპია, მით უფრო კაი არგუმენტს მოიფიქრებ შენ საწინააღმდეგოდ, ეს არის მოსალოდნელი. ანუ თუ თქვენ ვინმეს აზზე გადმოყვანა გინდათ, პირველი რაც უნდა ეცადოთ, არ ჩაორთოთ დაცვის მექანიზმს, ვიდრე გაგირთულდებათ მასზე ზემოქმედება, ვიდრე ამუშავდება მთელი, ასე ვთქვა, არგუმენტები. ხო, ეს გამახსენდა იმაზე რა. ალა ვერდი მივიღე. დაცვის მექანიზმები რო არ ჩაერთოს და დაცვის მექანიზმები სერიოზული რამეა, ზიგმუნდ ფროიდი მოგეხსენებათ ალბათ ყველას. გამშრალი ქონდა სისხლი დაცვის მექანიზმი, ანუ პაციენტს უნდა რომ გააგებინოს, რომ კაცია დაუშავდა მას, ყველაფერი უბედურება, იმიტომ ჭირჟო დედამისი თან სექსუალური ცხოვრება უნდა და აღმოაჩინა ფრეიდმა, რომ არ შემოვნებთ ამის გარგება ადამიანებს და აი როგორ დაძლიოს ეს მისი წინააღმდეგობა, ამაზე მთელი ტომები იწერება და მაგრამ არის კიდევ სხვა გზა. დაცვის მექანიზმი შეიძლება არ ამუშავდეს თუ ზემოქმედებას ვერ ვაცნობიერებ.
ექსპერიმენტი იყო ხშირად ყოლმე ხომ იმიტომ რომ ძალიან ისეთი ლამაზად ჩატარებული ექსპერიმენტია ფოტო სურათზე გააკეთეს ორი კოპია ფოტო სურათისა ერთ-ერთი შეცვალა ფსიქოლოგმა ექსპერიმენტატორმა მერე კოპიები გააკეთეს ორივე ვარიანტის და ამ კალოდა შექმნეს აი ამ ორი ვარიანტის გან და ცისპირებს დაურიგეს და უბნებიან რომ რეკლამისთვის გჭირდება და რომელი მოგეწონებათ დადებით მარჯვენა მხარეს და სურათი ქალი ერთ და იგივეა აი ნიუანსები შეიძლება უნიშნოლო თუ თქვენთვის უფრო მოსაწონია დადებით მარჯვენა მხარეს რომელიც არ მოგეწონებას მარცხენა მხარეს ну психологи вараудობს რომ მისი ჩარევა მოახცენს გავლენას მართლაც მისმა ჩარევა მოახცენა გავლენა ყველა მარჯვენა მხარეს რაც იყო იყო იმ სურათის კოპია რომელშიდაც ეს ჩაერია ისმის კითხვა რა ჩარევა იყო ასეთ ეკითხებიან სისპირებს რომ აპარატო გადაალაგე ზოგი იძახის რომ იქ წერტილი იყო ზედმეტი ზოგი განაცვლება არ ვარგო იმისებენ ათას რამეს რეალურად არცეთი არ არის იმიტომ რომ რეალურად ფსიქოლოგმა მხოლოდ თვალის გუგები გააფართოვა მეტი არაფერი არ უქნია და ერთ სურათზე ოდნავ მეტი იყო თვალის გუგა მეორეზე ვიწრო და გაიხსენეს უკვე სხვა გამოკვლევები სადაც ცხადი იყო რომ ადამიანს როდესაც რაიმე მოსწონს თვალის გუგები უფართოვდება და თვალის გუგები თუ კი ფართო გაგზე ისე უყურებ მეორე ადამიანს იმას განცდა რომ შენის მოგწონს აი ამ განცდამ გადაწყვიტა ის რომ აი ეს ქალის ეს ვარიანტი მათთვის უფრო მოსაწონი იყო აბსოლუტურად ვერაცნობიერებდნენ მექანიზმს მაგრამ კაპას ქალს დაუშვათ უფრო წვრილი გუგები აქვს და გაბრაზებულს ლმობიერს და კეთილგანწყობის უფრო ფართე აი ეს მექანიზმი მუშაობს ისე რომ განცდაში არაფერი არ გვეძლევა თქვენ რო იკითხეთ ნასწავლი და მოსწავლელი ჩვენ უამრავ აი ეს მექანიზმი მაგალითად ნასწავლი თუ არის როდის არის ნასწავლი გასმა არის უამრავი რამე მოგვდევს ლამის ბავშვობიდან და ახალდაბადან ბიოგრაფიულად ვაგროვებთ უზარმაზარ გამოცდილებას ჭკუის დარიგების გარეშე მათ შორის აი ამ ტიპის გამოცდილებებს და ამ ტიპის გამოცდილებებს სხეულის ენას ეძახიან რაც ხშირად შეგხვდებათ ამა თუ სამენეჯერო სწავლებებში და სხეულის ენას როგორც წესი ადამიანი აღქმელი ადამიანი მეორე ადამიანი ვერაცნობიერებს მიგაჩნია რომ ვიღაც კინოებში ამას ხშირად ხმარობენ შემოყავთ გმირი სუპერმენი ძლიერი პიროვნება რითი არის გაკეთებული ეს რითია მისი სიძლიერე გაკეთებული რომელი ელემენტებით, გამომეტყველებით, ღიმილით, ტანით, აღმოჩნდება რომ ძალიან ბევრი ელემენტია. და ძალიან ბევრი ელემენტია და ის მოქმედებს როგორც იმის დასტური რომ ის ძლიერი პიროვნება და რაც თავარია, ამის იქეთ იწყება და იგივე მოქმედებს შორთო ერთობებში და ამის იქეთ იწყება მთავარი. როცა ამ ტიპის პიროვნება, რომელსაც შენ გაუცნობიერებლად ძლიერ პიროვნებად აღიქვამ, როცა ამ ტიპის პიროვნება გეტყვის თეთრზე შავიაო, შენ გიჩდება სურვილი, რომ დაეთანხმო, რომ ის შავი. ანუ ფსიქოლოგიური მანიპულაციის ერთ-ერთი მექანიზმი დევს იმაში, როგორ ვაფასებთ ჩვენ გაუცნობიერებლად, თუნდაც როგორ ვაფასებთ ჩვენ იმ წყაროს, ვისგანაც ვიღებთ ინფორმაციას. თუ ის წყარო თავისთავად შემოგთავაზებს როგორც გონიერ კომპეტენტურ ძლიერს, მაშინ მისგან ნათქვამი ჩვენზე მანიპულატორულ შედეგს იძლევა. თუ ის შემოგთავაზებს თავისთავად მეგობარი იყო სამომთყოფოში გულთან დაკავშირებით და ნუ ექიმი რას გეუბნება თქო აი გოგონა არის ახალ გადაგო გადასარევ გოგოა ხა ამ ჩემ მეგობარს ცოლი ყავს ექიმი
და აი ჩემი ცოლიო სუ ამოწმებს იმის დიაგნოზებს და სუ სწორიაო მაგრამ რა იყო რა მაგრამ ისე შეშინებული გეუბნება ამ დიაგნოზს რომ ანუ ამას თვითონ უნდა და რომ ცოტა ზარგვიანად ეთქვა რასაც უნებოდა რომ დაწყნარ აი დისკომფორტზე რომ ლაპარაკობდა რომ ბატონი რომ აი დაწყნარებული იყოს რომ ყველაფერი წესრიგშია ლოგიკური წინააღმდეგობები არ იყოს და აქ ლოგიკური წინააღმდეგობაა შინაარსი ერთია და ის ხმის კანკალით ლაპარაკობს ესე იგი და მე მეორე არ ხმაა რომ სპეციალურ ექიმებთან ახლა მეც მაკურთირდა ეგეც არის ანუ კაც სრი ტონალობა ას ნიშანია ხოლმე კომპეტენციის. მე თვითონ თუ თავდაუჯერებლად გეუბნები, მე უკვე კომპეტენცია აღარ მიეწერება და ძალა ზემოქმედების ნაკლებია. ხო, პირდაპირ ვეუბნები რაღაც და ახლა რო დავაკვირდი, კაც ექიმია, ეგეთი ძალიან კაცი არა, რომ მიხვალ პირდაპირ რაღაცებს, მაგრამ სარგებლობს ძალიან მაღალი ავტორიტეტით, ვიდრე ის არა, უხეშისავით არის, მაგრამ შენ მიაწერ კომპეტენტურობას და ეგ მომენტით მათ წესით ალბათ უნდა იმუშაოს მაგ შემთხვევაში. კაცო მუშაობს რომელია? ცნობილი მოვლენა სულთავატყოფები რო ფსიქიატრებზე გავლენას ახდენენ. კი, კაცო რა ცნობილი მე რო ფსიქიატრებს რო უყურებ, ხედავ რომ ფხტენია ძუკა ხო გავლენა. და სულთავატყოფები ყოველთვის დარწმუნებული არის ეს თავი. თქვენთვის შეიძლება რადგანაც საღამოა და იცით ეს როგორი შეხვედრებია, ესე რომ არ წავიდეთ ძალიან ძალიან მეცნიერებაში, ერთ-ერთი საინტერესო მომენტია, როდესაც პიროვნება უფრთხილდება თავის მთლიანობას და თავის თავზე შეხედულებას. ეს არის ჩემთვის იყო ძალიან საინტერესო, როცა და დაიწყო სიტუაცია იქიდან, რომ წარმოგიდგენ ადამიანს პრობლემა აქვს რეალურად, მოვიდა, უხსნი რა პრობლემა აქვს რა, გაიგო რესურსი აქვს, გასასწორებელი არაფერს ისეც არ მეუბნები. შეთანხმდით, გაუშვით ისევ თავისას აგძელებთ. დაელაპარაკები თავიდან მოიყვანს, გეთანხმება მიღებულია, ყველაფერი გაიაზრა და მაინც იგივე, თვითონ ეს ბატონებს მე არ ვიცი, სულ ვამბობ, რომ ეს მომცა გასაღები ლიტერატურა, ანუ ხატული ლიტერატურაში დაიკა. როგორც აიდენტიფიცირებ თავს, შენ რაც ხარ, მე მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ეს იდენტიფიკაცია შეინარჩუნო, მიუხედავად იმისა, რომ უიცოდე, რომ ნეგატიურია. ანუ იქ იყო ესეთი მაგალითი, ნუ ხშირად მომიყვანე სხვადასხვა ვარიანტში დამჭირებია ლექციების დროს, ეს არის ესეთი რაღაცა უიღბლო ტიპია და მოიგებს ლატარეაში $20,000 რა. და რომ მოიგებს, რომ შემოვა გაფიქრებულია და ეს ნაცნობები რომ შეხვდებიან გადაგემართავ და $20,000 მოვიგებ და ულოცავენ და მე 3 დღის მერე რო შემოვა ზღუბზე იღიმება ეცინის. ხო და რა გააკენიო, გამოიტანიო და რა ლატარეის ბილეთი დავკარგეო. და ქვემოთა კომენტარი იყო, სადაც წერია რომ მას ერჩივნა დაეკარგა ლატარეის ბილეთი, ვიდრე დაეკარგა თავისი მე, იმიტომ რომ მან იცოდა რომ უიღბლოა. ამიტომ ერთ-ერთი საკითხი მთლიანობის გაფრთხილების ძალიან საინტერესო მექანიზმია. მე ხომ ისე რომ შენ იცი როგორ უკეთესად იყო ადაპტირებული და მიაღწიო წარმატებას იმის გამო, რომ შენ თავზე თქვათ, არ მეყარს ეს სიტყვა, მაგრამ წარმატებული შეხედულება არ აქვს. იმის შეხედულება ეს გიშლის ხელს. იმიტომ რომ უფრთხილდება იმ თლიანობას, რამ თლიანობაში მთელი მის კონცეფცია აგებული. ბატონო, იცი რა, ვერ გეტყვი რომ ეზარება, ეგრე ბატონ რამაზე თუ მოგვეხმარება, ეზარება არ არის, მაგრამ ვერ ვიცნობ ჩემ თავს, მეხდი? და ეს ჩემთვის მთლიანობის დარღვევას იწვევს, მიიღებს რა პოზიტიურ რაღაცებს ვიღებ, თქვა, ცვლილებისგან და მაინც მივყვები იმ გზას. ერთ-ერთი სერიოზული მექანიზმი ხომ არის, როდესაც ჩვენ გვინდა მივიღოთ პოზიტიური ცვლილება, არის რომ ეს იდენტიფიკაცია მიშლის ხელს. მისი საკუთარ თავად. ო, პოლიტიკა ახცენა და ძალიან ხშირად ხარს უჭერს ამათო კანდიდატს. Ну, ამერიკაში ტიპიურია, მაგალითად, მთელი რეგიონებია დაყოფილი, რომ ესენი ყოველთვის ხარს უჭერენ დემოკრატებს, ისინი ყოველთვის რესპუბლიკელებს. ანუ თავი მათ იდენტიფიცირებული აქვს იმ ტიპთან, რომელმაც ხარი უნდა დაუჭიროს რაღაცებს. და იქიდან ამოვარდნა, რომ უცბად შეიცვალოს პოზიცია
მისთვის მიუღებელი არა მარტო პოლიტიკური მოცდილებებით, საკუთარი თავ, როგორ მამა ჩემი ამ პოზიციაზე იყო, ბაბუა ჩემი, ხო, მთელი მას იხსენებს და ახლა თვითონაც მიყვება ამ ტრადიციას. აი ეს იდენტიფიკაციის მექანიზმი და ჩვენის მექანიზმი ძალიან გავს ერთმანეთს. გადადის ერთი ერთმანეთში და ამიტომ ქართველი გეტყვით, რომ შეჩვეულს, ნუ გადამაჩვილ და გადაჩვილ, შეჩვეულს, ნუ შემაჩვილ. ეს მეს პრობლემა. მარტივია ცხოვრებაში ეგეთი თქვენს გეკნებათ მოსმენილი. მაგალითად ვიღაცა ყვება ხო ისტორიას, რომ დაუშვათ იგივე მეუღლესთან ურთიერთობაში, ნუ ხალი რომ 4 წელია ეს ადამიანი აწამებს, რა ვიცი, ნუ ძალიან ცუდი მდგომარეობა ხდება, მერე წავიდა ეს ადამიანი. და მას ტრაგედიაა. და რო ჩამოწერს ხოლმე რეებს აკეთებ და მეუბნეო რომ ეს არის ტრაგედია, მეუბნეო ვერ გავგე, უნდა მოგილოცო თუ ტრაგედია და ანუ ყველაფერი საშინელება მოცილდა ადამიანს. თავისივე მოყვა. ხო და იმის მაგივრად რომ კარგად იყოს, არ იცოდა, ხო ძალიან გაცნობერ. ესეც არის მე ჩვევა, ან და აღიარებული სახარ, ხო, მაზოხისტური ტენდენციები, ან არა. ისეთ რაღაცებს მიყვება ეგეთ წვილი, რომ დაკარგო, ისეთი ბანკეტი უნდა გადაიხადო, მეტი არ შეიძლება, ხო? ანუ ეს ტრაგედია. ანუ ის დაალაგებს რა მოყვა საშინელებებს. მეუბნები რეშენ, ხო აღარ აღარ არა. მანდაც საკითხავთ რომ ერთ თლიანობაში გამოიშვირა მაგრამ არა მანდაც იმაშია რომ ერთ თლიანობაში ამოქცეული მან შეიძლება ჩვენ ლაბრაგოთ ჩვევის ტერმინებში მაგრამ მაინც აი რაც თქვა იდენტიფიკაციის ანუ მე ვარ ერთი თლიანობა და ამ თლიანობის რღვევას განვიცდი ვიღამ ისე რომ კაი მოხდა კარგი მოხდა ხო მაინც განვიცდი და ესეთი ისტორიები საკმაოდ ხშირია რა, საკმაოდ ხშირია. მართლა რომ მოусმინოთ, ვფიქრებთ, რომ ეს კი რა ტრაგედია პირიქითაა, ძალიან არ არის რაღაცა. მაგრამ ეხლა ამისა შეიძლება ერთი დავამატო. კი, როგორ არა. უმრავლესობა ქალებს ზამთებით და ძალიან ხშირია. ქალი იკეთებს კოსმეტიკურ ოპერაციას. დღეს კოსმეტიკურ ოპერაციის კეთების დროს ანახებენ კომპიუტერში ვარიანტებს. მე რაღაც 905 დაუშვოთ ვარიანტი. ეს ამოირჩია რომ ეს უნდა ასეთი ცხვირი, ხელს მოაწერინებენ რომ ასეთი ცხვირი უნდა. დოკუმენტს შექმნიან და მე უკეთებენ ოპერაციას. რატო არის ამ ხელა ამბავი გამოგონილი? იმიტომ რომ როგორც წესი სტატისტიკურად ძალიან ხშირად ქალები ცხვირის ოპერაციის მერე გარბიან სასამართლოში რომ ოპერაცია გამიკეთეს ოღონდ ისეთი არა მე რომ ისეთი ცხვირი არ არის მე რომ მინდოდა და ამ დროს ესენი აჩვენებენ რომ აი ზუსტად და ნუ ექსპერტი და ამბობს რა შეა საქმე მას ოპერაცია გაუკეთეს და ზურაბის თქმის არ იყოს უკეთესობისკენ ო უფრო ლამაზი გახდა მაგრამ უფრო ლამაზი როგორ გახდა მან დაკარგა თავის თავი და ვეღარ აიგივებს თავის თავს მასთან იდენტიფიკაცია დაკარგა იმ გამოსახულებასთან რომ და დისკომფორტია გოგონ ვერა ხდება რისგანაა დისკომფორტი და თავის თავს ხოლმე აბრალებს ექიმის ბრალია და უჩივით სასამართლოში აი იმისთვის რომ ეს სერიოზული პრობლემაა იმის დასანახად მოყვევი რომ იმდენად სერიოზული და ხშირია რომ მოგონილი არის მთელი სისტემა ამის გამთავის დაცვის სილამაზე ჯობია სიმახინჯეს ზოგადად ჯობია მაგრამ შენი სიმახინჯე შეიძლება შენთვის ჯობია მითუმეტეს რომ ეს სხვათაშორის ულამაზო ქალი არ არსებობს არსებობს ქალი რომელიც ვერ ახერხებს თავისი გარეგნობის ეფექტურად გამოყენებას თორე ყველა ქალში სოფი ლორე ლამაზი იყო ცხვირი თვალი ყურები და თვალები სხვადასხვა მიმართულებით გარბოდა მაგრამ აბა ერთი მიმართულებით როგორ იქნებოდა ეს ცხვირი ხო იქნებოდა მაგრამ ეს ყველაფერი კონდა შეცნული ემაში და ისე რომ ამ ხრივ
საკუთარი თავის ცვლილებას და ფსიქოლოგიასაც ეხება. საკუთარი თავის ცვლილებას ხშირად ჯობია საკუთარი რესურსების ეფექტური კონფიგურაციის შექმნა და საკუთარ მედ დარჩენა, ვიდრე ამ მესთან ჭიდაობა, მისი გადაგდება განონო, რაც ფრეიდი რომ ახსენე, რაც ხდება ხოლმე დაუშვათ ფსიქოანალიზში. ბევრი სირთულე ჩდება სწორედ მეს აი ამ პორტრეტიდან გამომდინარე. თუ ხელი არ შეგიშალეთ. არა. მე ვფიქრობ კიდე რომ ეს მექანიზმი იქნება ესეთი საინტერესო პრაქტიკულად, მართლა ძალიან ბევრია. როგორ იცავს ფსიქიკა თავს, ერთ-ერთი ვარიანტი, რასაც ვიცარით, რაციონალიზაციის ელემენტი წამოწდა, ანუ მე მჭირდება ლოგიკა, სადაც მოუძებნი ახსნას, რატო მოხდა და მაშინ ვისვენებ. ტიპიური მაგალითად, მე ვცდილობ, რომ მაგალითი მოგიყვანოთ ხოლმე, რაც ცხოვრებაში ხდება და მათ შორის, ნუ ცხოვრებაში კი არა, ნამდვილი მაგალითებია. დანაშაული რო ჩემი ბრალი რო არა რაღაცა, მე მჭირდება ამის რაციონალიზაცია, რომ გამოვიყვანო ჩემი თავი დარტყმისა და სხვა სხვა ბრალი, რომ იმან გააკეთა ეს იმის ბრალია, ხო? ახსნა მჭირდება მხოლოდ იმიტომ, რომ მე მივიღო დამატებითი არგუმენტი იმისა, რომ შევატრიალო, დაწოლა, ანუ ფსიქოლოგიური ზეწოლა ჩემი თავიდან მივმართო გარეთ, ხო? ახლა წეგან ვახსენე, რა ქვია, როცა დისონანს მდგომარეობაში არის ფსიქიკა მეთქი, თუ ეს არ დალაგდა, სუიციდის მექანიზმია პრაქტიკულად, იმიტომ შინაარსი ვერ მონახე აქედან გამოსავლეს და მე რა სუიციდს მიმართება. აი ამ სუიციდ რაღაცებში ხოლმე, ხო? ისევე როგორც, ნუ მე რაც შეიმჩნევია აქ, ვინც შეიძლება იყოს დამნაშავე, მაქსიმალურად ეძებს ხოლმე გარეთ სუბიექტს დანაშავს. მაგალითად, იგივე ვარიანტში ახლა მე თქვენ თუ გჯერათ, ახლა იცით ეგეთი ფაქტები, დავემტკიცოთ. რის ლურჯი ვეშაპი? რა ლურჯი ვეშაპი? რუსეთში ვიღაც დაიჭირეს ის ტიპი და მთელი ინტერნეტი იყო ამ ლურჯ ვეშაპზე. როგორ შეიძლება საიტზე შედიოდა და კაციშვილს არ ახსოვდეს საიტის ლინკი? ამდენი მოწმე ყავს და არავის არ ახსოვს. როგორ შეიძლება ადამიანს ნანახი ქონდეს ეს საიტი და ინტერფეისი ერთნაირად ვერ აღწერდება? ბოლო-ბოლო ხო შეიძლება რა გამოდის იქა, ხო? მაგრამ თუ ვიღაცის სიმაში ოჯახში ტრაგედია და იმის გამო რომ მივმართო რომ მე ვეძებო მიზეზები იმაზე, ბატონო? ხო, ნუ ჩემთვის, იმიტომ რომ ვერ მონახე და ამას ეს ჟურნალისტები გირეკავენ და ბატონო, რომ რამის ვეშაპების სპეციალისტი გამხადდეს, იმიტომ რომ ის ლურჯ ვეშაპზე რა უნდა თქვა, ახლა ვერ გავიგე, ხო უნდა ხო? ეს არის ასე თქვა რაციონალიზაცია, ანუ რაღაცის მოფიქრება არგუმენტაციის ხარის სისტემის, რომელსაც გამოყევხარ წინააღმდეგობისაკენ, ხო? იმიტომ ქვია რაციონალიზაცია, ანუ მე მოუგონო რაღაცა თეორია, რომელი თეორიაც მომწემს საშუალებას, რომ გავიდე ტრავისაკენ. ეს მე ჩვენ არ ვლაპარაკობთ, მე მგონი არც მე არც ბატონო რამაზე, ცუდია კარგი, ეს არის ფუნქცია ფსიქიკას. აგი რაციონალიზაციის არ იყოს რაღაც ლექციაზე ერთხელა მითხარს და მე წერილი მივიღე ერთ-ერთი თქვენ აი მსმენელისაგან, მეთონ არ მეგონა რაღაი რამე მითხარს და ის ის მითხეს რომ იმის მერე ცხოვრების პრინციპად გავეხადე, ხო? რაღაცა და მომეწონა, შეიძლება, ხო? აიღო რაციონალიზაცია, მე თქვი რომ მე იმის დრო არ მაქვს, რომ ცუდად ვიყო მეთქი. მაგის ცხონა მოიცავო, რომ ცუდად იყო, ხო? ხო და მე მითქავს იმას მოეწონა და მე რომ დამიბრუნა რომ დაუგვერდი რომ კი მე ხშირად ხემძღვანელობა მაგისტრო მაგ ეხლა ვიღაცას გამოცუდად ვიყო ის და ცხოვრება პატარაა, ხო? რეალურად ხსნის გარკვეულ მიმართულებას გაძლევს ცხოვრებაში სტიმულსაც და ანუ ეს ცუდ და კარგზე არ ვლაპარაკობ, ჩვენ ვლაპარაკობ დაცვის მექანიზმზე. როგორც ანთებითი პროცესი ცუდია, კაია ცუდი, როგორ არის ცუდია ანთებითია, მაგრამ ებძვის სისტემის შენარჩუნებას, ხო? ამაზეა. სიცხე ცუდია თუ კარგია? ამ დროს ეხლა ყველაფერი ეგ ცუდია. გადაქანება. ეგ ვარიანტი. ამიტომ ესე ნუ შევხედავთ, რომ ჩვენ ვლაპარაკობთ ცუდ. ჩვენ ვლაპარაკობთ რამდენიმე ვარიანტზე მექანიზმის. ამ პრინციპში ეს არის დაცვის მექანიზმი, ეს არის ადაპტაციის მექანიზმი. ამ კუთხით ცუდია კარგია. ჩემ მეზობელს ჰქონდა ასეთი პრობლემა, ცნობილია ლიტერატურაში ანალოგიური უამრავი. ქალი უკვე ასაკიანი, გაუთხოვარი, დედა ყავს ავანტყოფი, ძიმე ავანტყოფი,
ული სამძიმე ავანტობს და წელებს ფეხსიც გავს, იმიტომ რომ ეკონომიურადაც ვერ არის შესაძლებელი და მაგრამ ნუ მოაქვს წამალი, საჭმელი. Ну, გარდაიცვალა ესქა დედა. Да, ეს შვილი, ქალიშვილი, ну, ასაკი. Чаварда депрессияში. ისეთი რომ მე სპეციალისტების დახმარება დაჭირდა გამოსაყვანად. ანალოგიური მეორე ფსიქოთერაპიის ისტორიაში ძალიან ბევრია. Роდესაც ერთი შეხედვით პრობლემები მოეხსნა ადამიანს. მაგრამ ახლა რამოდენიმე წერტილი რო შევაერთოთ ის წერტილები რომელსაც მოგახსენებდით. Მაგრამ ადამიანისთვის რომლის საკუთარი მეობა ირონული მეობა დაკავშირებულია იმაში, რომ მე ვარ ის, ვინც დედას უვლის და ის დედა გამოეცალა უკვე მთელი მისი პიროვნების კრიზისი ეწყება და იმიტომ აქვს დეპრესია. Марто საჭირო და რა ფუნქცია რომელიც შენ თავს მეც ის ფუნქცია გერთმება და მე სიცარიელე რჩება ხო სიცარიელეს მე შევსება უნდა ყოველთვის როცა ერთი იმიდან გადადიხარ ხა ფსიქოლოგები როგორ მუშაობენ ერთი პრობლემას როცა გაშორე ეს ბატონი რამაზ და ჩვენ საერთობლივი საუბარია იქ კიდე ის დრო უნდა შეგივსო რასაც ხარჯავდი ასე ვთქვათ იმაზე ანუ სიცარიელე რჩება ფუნქცია მქონდა დაუშვა დედა სულლი და ეს ფუნქცია ამოვარდა. კაი, გავიგე, მაგრამ სიცარიელე. შესაბამისად, თუ ჩვენ ეს ჩავსვით, ხო, იმ ადგილზე უკვე სწორდება და ეს ადამიანი გაცილებით უკეთესად. ისე რომ, იმდენად რომ არის ფსიქოთერაპიული მეთოდები, რომ ადამიანი რომ მოვა მაგალითად რომ, ნუ რაღაც ფიქრები მაწუხებს და ნუ სიამოვნო. თერაპევტი უწყებს გინებას. Да, იმდენად აგრესიული არის თერაპევტი, რომ მისი აგრესია ხდება პრობლემა. Да, ის მეორე პრობლემა, ოკე, გადადის გვერდზე. Да, ну, მე ამაზე ეწყობა, ეგება, ასე რომ პრინციპში აი ეს სიცარიელე, რაც შეიძლება ამის გამოცვლით იყოს, ერთ მომენტში ჩაანაცვლა, მაგრამ მე ფსიქოთერაპევტის ტექნიკაზეა ის, რომ ისიც ესე გამოანცალოს, რომ სუცარიელი არ დარჩეს. შეიძლება ეს თუ ტექნიკურ ვარიანტს და თუ შინაარსი მიცე, უნდა მიცე, იმიტომ რომ მას თითოეულ ადამიანს ჭირდება შინაარსი თავის მხრივ, რომ გაამართოს თავისი ფუნქცია, არსებობა და შეაფასოს და ეგრე როლების განაწილება, მაგალითად ერთი ახალგაზრდა კაცი იყო, რომელსაც ავარიაში მოუყვა სპეციალისტს აქაც გამახსენდა ამ თულაც გამახსენდა. ხერხემს დაზიანება მიიღო და მქონდა ესა სუიციდის, ნუ სუის უნდა. როგორც კი ფუნქცია მონახა და თავის ძმისშვილის, პატარა ძმისშვილის გაზრდაზე დაიწყო ზრუნვა, რომ ყველაფერი მიცეს. მომენტალურად და ის სუიციდის კომპონენტი ჩაიხსნა, ყველაფერი ჩაიხსნა და აზრი, მაგრამ მან იყო პრობლემა რომ მოგენახა დანიშნულების ვარიანტი, იმიტომ რომ ის უნდა შეიფსოს. ალბათ რაღაც მომენტის მე რაღაც რაღაცა შეყვალნა იყოს გადადულში, თქოს გაზარდა რაღაცა საკამდე მივიდა, მაგრამ ეს სუიციდის თემა სულ ექნება თავში. არა, ხო და აღარ ქონდა. არა, როგორც კი ფუნქცია. ანუ ჩაიო, всё. თავიდან ქონდა, ანუ ნახე მიმართე ერთი რეჟიმიდან სანამ ხერხემ სანამ არ დაიზიანებდა, ქონდა სხვა ამოცანები, სხვა ფიქრი, სხვა ფუნქციის. მე ეს რო არ აქვს და რა თვითონ განცდის რო უკვე ეს რისთვის ცხოვრობს რა უნდა და რა გააკეთე, როგორც კი მიზანი, ანუ შეივსო ის სიცარიელე ფუნქციონალური მნიშვნელობა რომ ეჭა. მე უკვე მიყვარ ცხოვრებას რა, ეს მომენტია. აი ფსიქოლოგების ერთ-ერთი ვარიანტი თერაპიაში ახლა რასაც ვთქვა, არის რომ ეგეც მოგინახოს თუ ეს ჭირდება ადამიანს. ჩვენ რეცეპტურას 100%-იანი ესენი არა ბუნებრივია. მედიკებისაც ეგრეა და ჩვენ მეთან. ახლა რატომ ჩაგერთეთ, რომ სუიციდი ესე თემა გახდა რა ბოლო ხანებში. და აი რა შეიძლება იმ უბედური გოგონას ამბავს, რომ
ადამიანი რომელსაც რამოდენიმე ჯერ ჰქონდა სუიციდის ცდელობა, ის უკვე სუიციდისგან მიდრეკილია. Da tu adamın şey arı suicidist kemirekeli bana ezri güzeli ambavi ya soğan gagıqans da soğan specialistebi girdeba kedi amistvis depresiyist kemirekeli basa maşova xome ertsmis უნდათ რომ წარმოედგინო რომ თავი რომ მოეკლან мама დედა და მისი და და ძმა როგორ იტირებს და ეს არის ერთი დონე და ეს ბევრსაა მე მგონი мама დედა ძმა და ის ხო ის ის არის მეორე ვარიანტი მოდი ესე ვთქვა სიმძიმის მიხედვით არის აი ახლა მე რომ ყვირივარ რომ თავს მოეკლა როგორ წესი დემონსტრაციულად ეს არ ხდება ანუ მე იქ ვაკეთებ ამის ცდელობა სადაც ნამდვილად ვიცი რომ მიშველიან ეს არის მეორე და იქ სხვა ფსიქოლოგიური ასე ვთქვა მახასიათებელი მესამე არის უკვე სუიციდზე საიდან უნდა გავიგოთ ხო უნდა ელაპარაკო ვისაც ცდელობა ნამდვილად ჰქონდა ანუ ინტერფსიქოლოგი როგორ სწავლობს არა ყველავანიერ საკვლევის ობიექტი ჭირდება ფანტაზიოზე ესტონეთში რო ვიყავ ეგ სუიციდის ცენტრში ფსიქოლოგები მუშაობენ მხოლოდ ისინი ვისაც თვითონ ჰქონდა ცდელობის ხო ანუ უკეთესად მესმის როგორ იმაშება და აყავდათ მაგის მიხედვით რა თუ ჰქონდა შენ ცდელობა იმუშავებდა თუ არა არა რა ეს მომენტი არის ამიტომ ეს სამი ვარიანტია თუ ჩვენ გვამბობთ იმაზე რომ ბავშვი რო ვარ და დედა იტირებს мама და ეგეც მაგას და რამაზის რამოა მე რომ მოვკვდები ნახე და რაღაც ეგეთი ვარიანტები ეგ სხვა მომენტია მაგრამ აი ეს მესამე არის რომელსაც მიყევ ხარ და ამ სუიციდესაც ახლა რო საუბრობთ მართლა იმაში შემო ბავშვი უფრო ხშირია და რატო გარდამავალი ასაკი მაგ პერიოდის გარდამავალ ასაკში ადამიანი ჯერ ბოლომდე არ არის სრულ ფასოვანი და განცდაში არის რომ სრულ ფასოვანია ამ დროს აწყდება სირთულეებს რომელზედაც პასუხი არ აქვს აი ეს გამოუვარი მდგომარეობა რო ექმნება ფსიქოლოგიურად გამოუვარი თუ რა გამოუვარი მდგომარეობა არ არის მისთვის გამოუვარი ხო მისთვის გამოუვარი იქ უჩდება უკვე რომ შეიძლება სუიციდი იყოს მისთვის თან მე თუმცა სიცოცხლის სიყვარული ჩვენ სხვანაირად ვაფასებთ გარეთ ყოფები და მისთვის ცოტა სხვანაირი შეიძლება. და ეს არა ხო თლად ვარავსდეთ დაცვის მექანიზმი სუიციდი არის ფსიქიკის დაცვის მექანიზმი. ხო. ამიტომ რომ ვერ მოგვარდა პრობლემა და დაისუნო ამ კუთხით რომ შეხედო ეგ არის ერთი თელშენი პრობლემების მოგვარება, ხო? ერთი აქტი. ანუ როცა მისთვის გაუსაძლისია ის ყოფა იგივე ემსახურება, იმიტომ რომ ამ მდგომარეობაში ყოფნას ყველაფერს ჩვენია ადამიანს, ანუ თუ მუდმივი დისონანსია ეგ, ხო? ეს მომენტია. ასე რომ გამოსავალდა, გასაგებია რომ ამ ასაკში არის, იმიტომ რომ ამ ასაკში ხდება ინტერაქციები გარემოსთან, მას ჭირდება თავის თავზე შტაბილიზება და სტატუსი, ამას ემატება გარეგნობაზე თუ ქალები არიან და გოგოები განსაკუთრებით დიდი აქცენტი, იმიტომ რომ 12, 14, 15 წლის ასაკში არ არის და იშვიათად რომ მოწონდეთ თავის თავზე და კარგი გარეგნობა არ არის გამოსავალი. არა, გამოსავალი არ არის, ხო და ძალიან კრიტიკულია კიდე ამ რაღაცებზე, ამიტომ ამ ასაკისთვის უფრო ეს არის, მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში როგორ თქვა, მაგრამ მაინც ის არის, ეს არის მისთვის პრობლემის გადაჭრა. ეხლა მანდ დგება კიდე ერთ საკითხი, საიდან ჩა ვეჭერი ზურაბის თემაში რო ესე იგი შეიძლება პიროვნებაში იყოს მიდრეკილება სუიციდისკენ. აი ამ ბევრი მიზეზებით. და იქ უკვე კონკრეტულ სიტუაციას გადამწყვეტი მნიშვნელობა შეიძლება არ ქონდეს. დაახლოებით ისეთი ვარიანტია დეპრესიაში რომ ვარდებით ძილი გვინდა. ცოტხალზე ვარ წავედი დავიძინე. არა გაგა მე დაღალი ვარ ხოლმე კაც. ჰა? მე დაღლი რო ვარ, იმიტომ უნდა ძილი. და დაღლა და ცუცხოცე ოხო გავყავერ ხო. სწორედ მე მიგიმო კიდე. აქედან გამომდინარე, რა გამექცე ვერ მირვია და იმიტომ ვიძინებ, მაგდენ ენერგია რომ მქონდეს გას. აქედან და ძილი სპეციფიურია ხოლმე ას.
აქედან გამომდინარე, ადამიანი, რომელმაც ესე ტრავმა მიიღო, რომ ის სიცოცხლემ შეიძლება აზრი დაკარგა და მერე თვითონ იპოვა რაღაცაში, ეს ნიშნავს, რომ მას სიცოცხლის უნარიანი პიროვნება არის. Torem maşı depresiyken bedrekiyle baro kopyalı kometi harisçik iz bamsu ikne boda rokurs problema. Mara im problema sazda ikide boda perzda gazetçileri ikne boda. Ayem ame biz muzebnare saçırır raşidat erset nişlovan yarırı. Mas misin siz uçulis halis. Maşinatski rota şeyle bara gaunzra veliye de ver. Вот ранайрат швели ра ра концепциас ვიღებ რომ დაცვის მექანიზმი უფრო მყარი კონდეს. Უფრო დრამის თემა შემოგვქონდა და მე კიდე უბრუნდები დაცვის მექანიზმს და ახლა კიდე ახალი გამახსენდა რა თქვენთვის შეიძლება საინტერესო იყოს, რადგან სულიციცა წავიდა. ფროიდი ახსენა და ფროიდმა ახსენა სიცოცხლის ინსტინქტი გავიგიათ, ხო? ო, არის სიკვდილის ინსტინქტი. Როგორც ვიცია ზიგმუნდი ამ ეროსი და თანატოსი. ხო. Thanatosi და ასაბუთებს რა ადამიანში ერთდროულად სიკვდილის ინსტინქტი დევს და როგორ აი რო ხტები პარაშუტის გარეშე და მოფრინა ახლოს ხარ სიკვდილთან არ დადიხარ რაღაც 800 მეტრაზე სიმაღლეზე ბაგირზე ანუ მიყევხარ დესტრუქციისკენ ანუ რაღაცა გიბიძგებს ისეთ სარისკო ოპერაციებისკენ რომელსაც ყველა ძალიან დიდი შანსით შეიძლება მოყვეს რაღაცა და ფროიდი ამტკიცებს რომ ეს ისიც მუშაობს. და სხვადასხვა ძალიან და სიამოვნებს მას ეს. ხო და სიამოვნებს სიკვდილთან ახლოს ყოფნა. იმისა ადრენალინის სერიოზული ჭარბი ისაა. და მათ შორის ამბობს რა ადამიანს რატო ეშინი ახლა აი ხო წარმოიდგინეთ ახლა 2 კვადრატული ხო? 2 კვადრატულზე სუ თავისუფლად ყველანი დადგებით. რო ავწიოთ 1 მეტრით იგივე მანძილზეც კიდე არ გაგიჭირდება. როგორც კი ამას 10 მეტრაზე წევ, მივხვდი რომ ეს ფარტი შეგინარჩუნეთ, უკვე პრობლემა გაქვთ. და 100 მეტრაზე რო აწიო, ვერ დადგებით. Ну, დიდი ალბათობით ვერ დადგებით. მივხვდი რომ აქ ძალიან შეულებრო და მყარად იდეგით. და მან დაბოს რომ თანატოსის გეშენია, რომ სიკვდილის ინსტინქტმა არ დაგძლოს. ოღონდ ამას ფროიდი ამბობს, მე არ ვამბობ, უბრალოდ გითხარით, რომ თვითონ ჩვენ ღმერთმა დაგვიფაროს ყველაფერი იმის ქმისგან, რასაც ფროიდი ამბობს, მაგრამ ფროიდი უარესებს ამბობს კი. Მაგრამ იგივე ტიპის ფენომენი იწაცებს ფროიდს, აი პანჯერასთან ყოველს ჰქონია, პანჯერის პირზე რო დადგები და გიზიდავს. Რატო გიზიდავს, ხო? საჭმელი მშიერს რო გიზიდავს, გასაგებია, მაგრამ ესე იგი გესიამოვნება რო გადახდა და ნამდვილად ჭერს უკვე იმაზე რომ თანატოსი შენში თანატოსის ინსტინქტი ამოქმედებს. კიდევ ერთი რამა თუ ამ თემაზე მე თქვენთვის ხო ისე რაც გაინტერესებთ თვითკვლელობას რაც ეხება ნახტომი თვითკვლელობა არ ხდება თუ არ ხედავს ადამიანის ად დაეცემა. სიგნალში ვერ ხდება. ანუ აუცილებლად უნდა ხედავს. რა მნიშვნელობა როცა თავსიღებად გადახდე. Ну არა, უნდა შედავდეს სხვა ვარიანტი. ა? არა, მაგრამ მე ვამბობ რომ თვითონ ეს საინტერესო ფენომენია. მიხევსა რომ ხდები, მაინც გინდა დაინახო ბოლოს სადვარდე. სადვარდე. ხო, ესე აი რა ისე თემებზე წავედით, რომ გაცნეს მექანიზმი. ხო, ნეგატივში წავედით. სიკვდილი. ისე სიყვარულიც დაცვის მექანიზმია. ვის სიყვარული ხალისი ყველაფერი რეალობიდან გაქცევა ნებისმიერი ნარკოტიკული ალკოჰოლური მიდრეკილებები ეს არის რეალობიდან ვერიღები იმპულსებს რაც შეიძლება მიიღო და პრაქტიკულად ყველა ეს თუ არის ბატონ რამაზე მეთანხმება თუ არა ეს არის გაქცევის მექანიზმი წასვლის რა თუ არ ჩავთვლით რომ მოდად არის რაღაცები ქცეული რაღაც ასაკში ახლა
ესეც არის რომ გარკვეული სტატუსი რომ მივიღო ეს უნდა ვაკეთო იმით რომ ძველად ნახე ბავშვები პატარა ასაკით პატარა იმაზე ლაპარაკი იღებენ ჩვეულებრივ ნემს და აქ იკეთებენ რაღაცებს რომ ვითომ გაკეთებული მაქვს წრეში რო შევიდე რა ესეთი ეხლა ძალიან საინტერესო ამბები მაგ მოდასთან დაკავშირებით უბრალოდ არ გინდა ამაზე ლაპარაკი რას იბრალებენ იმიტომ რომ იყო კულტები ანუ და ეგ ბუნებრივი და კარგია დაცვის მე ხაი ეს ისე ფროიდზე მაგის სოდვა მართლაც აღქმულია რომ ვარ გაჭირვებული და თავს ვიცავ არა ბუნებრივი მექანიზმებია საჭირო მექანიზმებია ხშირ შემთხვევაში ისე როგორც რამას ამათ აქვთ გამოთქმა ოფიცხორებაში კომპლექსი გა ხო არცა რო კომპლექსი არ არის ნეგატიური, მათ შორის პოზიტიური კომპლექსი ნიშნავს აფექტურ რეაქციას ერთგამხზნელ კომპლექსურ, ანუ რამდენიმე რაღაც მონაწილეობს. უბრალოდ ჩვენ რას ვეძახით, თუ შეგცხო უნდა გითხრა რომ კომპლექსი გაქვს. არანაირ კავშირში სირცხვილის გზნობა არის ადამიანის ჩვეულებრივი გზნობა, ხო უსირცხვილო თუ ხარ, ესე იგი არც ადაპტირებული ხარ, მაგრამ ვიყენებთ ამ ტერმინებს. რა ისე როგორც სტერიოტიპს ვიყენებთ ნეგატიურად ხოლმე სტერიოტიპი სალანძღავი სიტყვა გონია სტერიოტიპი რო არ გქონდეთ საერთოდ ვერ გაივლით ასე სტერიოტიპი რა არის ერთხელ რო გითხრას რო კარებია მეორე დრო ხედავ არ გითხულობ ეს რა არის სტერიოტიპი რო არ გქონდეს უნდა იკითხო ასე რომ არასწორად ვიყენებთ ხოლმე ტერმინებს ფსიქოლოგიაში ერთი მოგვეხმარა ეს კორონა რო კლასტერი გაიგეს რა არის იმიტომ რომ სოციოფსიქოლოგიაში თელი ღირებულებთ კლასს და კლასტერი ცალკე უნდა ამეხსნა და ახლა კლასტერს რო ამბობ გაიგეს ფსიქოლოგიის და ბოლოს თანა ამ კორონა ხო რო გამოიწვია თელი ხო ფსიქოლოგიურ სტრესში იყო ეს ხალხი ეს გამოკეტილი იზოლებით გამოკეტვა და რაღაც აი ამ ზოგ უნდა ებრძოლონ გამოკეტილი ადამიანები ეხლა გამოვიდნენ ყველა რაღაც დანეროზებული და ფსიქებულია ისედაც გვაყობდა ქართველებს. რა ვიცი მე დაფსიქებული არა ვარ კორონა მე შემე ხო მაგას. აბა გორნი ვარ თუ არა ვარ და ყველა როგორ გამოვიდა ხო? აა სოციალური არსება ადამიანი. და იყო ექსპერიმენტი შემდეგ თუმცა თქვენთან საფაც მაგ ეს ექსპერიმენტებს ახება სადაც იყო საათში აძლევდნენ თუ სწორად მახსოვს $50 ა ოღონდ უნდა ყოფილიყავი იზოლირებული. და იზოლირება ნიშნავს ვერავის ვერ ხედავ, რადიო არა გაქვს, ტელევიზია არა გაქვს, ფანჯარა არა გაქვს. საჭმელს ღებულობ, ადამიანს ვერ ხედავ, საჭმელს დაგიდგავე. ა ყველაზე მალე ვინც ვერ ვინც გავარდა ასეთი ოთახიდან, დრო არის 20 წუთი. 20 წუთი ტიმა ვერ მოიტმინა ეგეთ სიტუაცია და ყველაზე მაქსიმუმი იყო მეოთხე დღე. მიუხედავად ამისა, რომ $50-ია დღეში და თითქოს არაფერი შანსი არ არის, ყველაზე დიდი საშიშელი ეს არის სოციალური, აი ნორვეგიაში ხო ზოგიერთი ისეთ ზოგიერთი კერა ისეთ ციხეა სახლი არა აქვს ხალხს, მაგრამ მიუხედავად ამისა საშიშელია ურთიერთობების შეზღუდვა ყველა ვარიანტში ადამიანი არ იყოს როგორც საშიშელს. ძალიან სოციალურია. კომუნიკაციაზე რო ლაპარაკობთ, თქვენ კომუნიკაცია მარტო ერთმანეთთან საუბარი გქონია, ხო? თქვენ თავსაც ელაპარაკებით. და აი გავთვახში ვინც იჭდა ხოლმე დიდხანს, ძველად იყო ესე, მათთან რამდენიმე ადამიანთან ინტერვიუ რომ მქონდა, რეფსი გონი მარტო ხარ რა, თან გავთვახში ის მაინც შემოდის ისა ვიღაცა და საჭმელს გაძლევს. და მე ნელა გიჟდები, ანუ შენ ატყობ რომ რაღაც მოძრაობის წესებს იგონებდა, მე თავისთავად ელაპარაკებოდა. ეს ეწება უკვე მესამე დღეს არახას უჭყვა. იმდენ, ამიტომ ნებისმიერი იზოლაცია, ნაწილობრივი იზოლაციაც იწევს სერიოზულ ემას, რა ქვია. პრობლემას. არის ასეთი ტერმინი სენსორული ან შეგრძნებული იზოლაცია. სენსორული იზოლაცია ძალიან ინტენსიური შესწავლის საგანი გახდა კოსმონავტებთან დაკავშირებით. ჩვენ როგორც წესი მოგვდებს ჩვენი წონაც და უგრძნობთ წონას. იმ უბედურებს კიდე წონაც არ აქვს. ერთნაირ ოთახში არიან, წონაც არ აქვს, დაფრენ მოკლეს რაღაცები ხდება და დაეწყოთ მერე მიჩელმა დაინახა დღიურებში აღწერა აპარამის სარკმელიდან ჩანდაო გვერდით როგორ მოფრინავდა ვიღაც თეთრ პერანგიანი ტიპი და ხელს გვიქნებდა.
და ამან კლუბი გააჩინა და ბევრი. მაგრამ ეზოლაციის კომუნიკაციის ამბავზე გამოხსენდა. ამგვარი კლუბები დაწყებული იყო უფრო ადრე. შემჩნეულ არ იყო ასე მნიშვნელოვანი როგორც ახლა კოსმოსში მათი ყოფნა. მიწისქვეშ რო ჩადიოდნენ მღვიმეებში რამოდენიმე დღე გრძელდება. ამოდიოდნენ და ყვებოდნენ რომ შეგვხვდნენ ჩირაღდნით მიდიან ხო ხო დიდი განათება შეგვხვდა ვიღაც ბავშვები დარბოდნენ ჰორიზონტზე გავარდნენ ნახეს მეტი ჩასასვლელი მღვიმეში არა მერე თქვეს რომ ვიღაც მოხუცი შეგვხვდა წერიანი კვერთხით ну ესეც ნახეს რომ ვერსაიდან მაგრამ ნუ ჩათვალეს რომ და მე რო მომივიდეთ და თქვენს რომ ტბა აღნახეთ და იქ ქალთებზები დაცურავდნენო ესე თობა კაცები მიხდა რომ საკითხი არის გასარკვევი და დაიწყეს ექსპერიმენტები რადიო უკვე გამოგონილია საუბრის დასაწყისში ხდება აძლევენ რადიოს კაც და უშვებენ მიწის ქვემოთ. მიწის ქვემოთ ახლა გარდა წონისა ყველაფერი სენსორული იზოლაციის წესითაა. ტემპერატურა უცვლელია, ხმაურია. და როგორ წესი სადღაც ერთი კვირის თავზე და აქვს რადიოთი კონტაქტი. ერთი კვირის თავზე ეწყებოდათ გალიცენციები და იწყებდნენ რაღაცების მოყოლა. ჩაუშვეს ერთი ტიპი. გავიდა კვირა, არაფერი. მეორე კვირა, არაფერი. მესამე კვირა, არაფერი. უკვე დაიწყეს ნუ რა ხდება. და რომელღაც დიალოგში მორი სესიაზე ეს იძახის რომ აი მე და ჩემი მეგობარი. ბატონო ვინო? მე და ჩემი მეგობარი. ვინ მეგობარი? უკვე იმე ჩავლეს ესე გალიცენცია მეგობარი ელანდება. აიო მე რო ჩამოვედიო თაგვი დავიჭირეო მიწის თაგვიო ეს რადიოს ხუთი დავცალეო შიგ ჩავსვი თაგვიო და ვარც მე და ხა ჩემ მეგობარიას ესე იგი თაგვთან კომუნიკაციით სურამი რო ეძახდა მარტო ადამიანთან კომუნიკაცია არაო თაგვთან კომუნიკაციით მან სენსორული იზოლაციის გამოწვეული პათოლოგიური პროცესები და პათოლოგიური ენდების მერი გალუციანცია გადააგდო ერთი თვის იქეთ, გადააგდო რა მე ამოიყვანს, თორე შეიძლება საერთოდ სხვანაირად დასულიყო. ისე რომ ყველა შემთხვევაში ჩვენ კომუნიკაცია, აი შეიძლება რაღაც ჭიქასთან კომუნიკაცია. კომუნიკაცია და რა საჭირო. შეწყვეტა ნიშნავს და ფილმი არის თუ გახსოვთ, მე არ მახსოვს რა ნამდვილად ნანახი ეკნევა. ყვახი რო აქვს თუ ბურთი აქვს და ეს სათვალე სადაც კონსულზეა და ამას ელა მეგობარია, ნუ ყველაფერი ეს ისაა და ელაპარაკება. იმედო ვარ რომ ბიზონ კრუზის პარასკევა არ ყავდა, არ არყავდა. მაგრამ რაღაც უნდა და საჭირო იყო რომ საჭირო იყო ესეთი. მაგას ბავშვები აკეთებენ გენიალურად. ხო ბავშვებს აკეთებენ. კარსონის მოდელი ხო? იკონებს თვითონ თავის მეგობარს აქ მასთან კომუნიკაცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჭირდება. სასიცოცხლო მნიშვნელოვანია ეს კომუნიკაცია. აი ეს მოწევის ფენომენი შეიძლება ცოტა გეუბნიშნათ აი არის და ამასთან და სიგარეტთან ერთად ახსენებ. ეს ზოგადად ცხოვრებაში ყველაზე ძალიან ნაზადაც გამიჭირდა იყო სიგარეტზე თავის დანებება. ხემდე. გასაუბრებელზე სადაც მიგონ წარმატებებს სულ იმას ვამბობ რომ ყველაზე ძალიან სიგარეტზე თავის დანებება გამიჭირდა და დიდი ხანია რომ არ ვეწევ თუმცა ესაც მაქვს ხოლმე სულ მიდრეკილება იქით კი ხან ვაჯიში ხან რაღაცით ხან რაღაც მანაცვლებ ხოლმე რამდენი ხანია დაანებ 15 წელია და 15 წელი დაანებ 2006-ში დაანებ და ხემდე მომსდევს ის რაღაც განდენილი არის ალბათ მაგრამ ხემდე აი მაგრამ კარებთან დგას არა და ამიტომ ეს სტატისტიკა და რა ფენომენი არის ზოგადად ეს და რა არის ეს ისეთი მიზეჭულობა და ეს თითოეულს განდენილი მაქვს და მათ რატო არის ხო შეიძლება ის გაჩნდა და ლიკი
ვისიც იწრო ნიკოტინის მიმართ მოთხოვნილება ჩდება და არა მარტო ნიკოტინის მიმართ, საკვებშიც ეგრეა მაგალითად. ყველს აქვს ეგეთი ნივთიერება, რომ ზოგი მოთხოვნილება აქვს ყველი ჭამოს. მათ შორის Coca-Cola-ს აქვს, მე ვიცნობ ადამიანები სპეციალურად ჩადებული. ქეებში რო პატეჟებ Coca-Cola-ებით ამოდის, იმიტომ რომ ვაი და არიყოს, ანუ ეგეთი ტიპები რა რაღაც. და მე როგორც დავაკვირდი თითოეულს, ხლა ვის იმაზე აქვს, ვის ამაზე. ნიკოტინის მოთხოვნილება. ერთი მომენტი რომ მოთხოვნილება აქვს, მაგრამ 15 წელი მოთხოვნილება პრინციპში მთლიანად უნდა გასულიყო. მეორე მომენტი არის ჩვევითი კომპონენტი. იმ ჩვევით კომპონენტს აქვს თავისი რიტუალი. მაგალითად, ისედაც წევლები სოციალურად უფრო კომფორტში არიან, უფრო ინფორმირებული ხალხია. აი სამსახურში დააკვირდი რა. ავიდა ჯგუფი მოძია, ყველაფერი იცის, მოვიდნენ დასხნენ. შენ ზიხარ, დაძდევ ამოთ თვალი. ანუ მთლიანობაში ბევრ რაღაცას არა, ხალხი ამბობს, მე დავიწყებ მოწევას რა, გავლენ იქ მაგარ ხასიათზე რა, გაცილებით მეტი ის არის. ეს მომენტის გაკდება მით უმეტეს ქონდა. ესე იგი ჩვევის მომენტი და მომენტი იმ რაღაც რიტუალს. ახლა რიტუალობას იმხელა განსაზღვრელი ძალა აქვს ხოლმე რა, რა გარკვეული რიტუალი ზარმაგად. განსაკუთრებით ქალებთან არიან, რომელიც აი სახში არ ეწევა, სამსახურში არ ეწევა, საერთოდ შეიძლება მთელი დღე არ მოწევოს და ის რომ დაუდო ერთი ბლოკი სიგარეტი ყავა და დაქალთან დასვა, აი რაც არ მოუწევია, ყველაფერს მოწევს იქა. ეს მომენტია. ესე იგი იმ იქიდან პოზიტიურ ემოციას რასაც ღებულობდი, იმის შევსების და დეფიციტის ამბავი უნდა იყოს. იმიტომ რომ 15 წელი არ ეწევით, სავარაუდოდ ნიკოტინზე მოთხოვნილება ორგანიზმს არ უნდა ქონდეს, არც ერთ ვარიანტში არ უნდა ქონდეს რა. გადალაგებული გადალაგებულია თავიდან ბოლომდე. არის რომ აი ის კომფორტი გენატრება, ის სიტუაციები და ის ემოციები, რომელიც მაშინ რო ქონდა რა. ჩვევაც აღარ არის 15 წლის მერე ჩვევა გადის იმიდან რა. მე მგონი ემოციის მიმართ ჩვენ გვინდა რომ იგივე ტიპის ემოციები განმარტოს, თუმცა სიამოვნება როდესღაც მოუტანი და ამის ნოსტალგია შეიძლება იყოს, ხო? მე ესე ახსნიდი ახლა, რა ვიცი, ახლა ბატონ რავაზე 15 წელია დავანებე თავი. ჯერთი 15 წელი რო დავანებე თავი, პრიზი უნდა მოეცათ რა. მაგრამ იყო ერთი არატრადიციული მედიცინის წარმომადგენელი კენჭაძე, პასებით მუშაობდა, ჩემი აღარ მახსოვს სტუდენტობის თუ ასპირანტობის პერიოდია. Და მივედი კი მაინტერესებს მეთქი რა. და ჩამონათვალში, რასაც ის მკურნალობდა, ერთ-ერთი იყო სიგარეტის ძალის დანებება. და ნუ პრინციპშიო ვანებებინებო. ერთი ამე მიჭირსო. მოთხოვნილებას ნიკოტინისას უსპობო, მაგრამ ჩვევას ვერ უსპობო. ხელის ჩვევა. ანუ რამდენი კომპონენტისგან შედგება ეს მოწევა? ზურაბმა სოციალური ურთიერთობები, როგორც ერთ-ერთი თანხლები კომპონენტი, მათ შორის ხელის ჩვევაც ის არის. და უკვე მართლა 15 წლის ფონზე დანარჩენი ქრება და რომელიღაც ჩვევებს ეჭირება ახლა ეს მოთხოვნილება და კიდე ერთი რამეა, როგორ ვანებებთ? როგორ ვანებებს? აუ ახლა ერთ გრძელი ისტორია გამახსენდა. ირვინ იალომი არის ცნობილი თერაპევტი. მასთან მივიდა 60 წლის ქალი, ჩამოჩაჩული რაღაც, ну депресияში ვარო და დაქალებაო მომცეს თერაპევტების სიაო და ნუ მოვედი ხო თქვენთან. ვერც თქვენ ვერ მიშველითო, სხვათ ვერ მიშველოს, მაგრამ ნუ მოვედი. და ვერაფერი ვერ უშველა, იმიტომ რომ მიზეზი იყო რა. 20 წლის წინ, 40 წლის როცა იყო, შემიყვარდა ერთი ახალგაზრდა კაცი.
ერთი თქონდა ზღვისპირას ვიყავითო რომანი ისეთიო რომ მე დავშორდითო ურეკავდიო აღარ იღებდაო ну ჯერ იღებდა და ძულწაფა მე აღარ იღებდაო ну рато гацვიცა ურთიერთობა არ ვიციო და აი მას მე იმის სიყვარული მაწვალებსო ну ხა საური ვერ შეგაწევთ ამ იალომმა ხელი ჩაიქნია უთხრა რომ დიბოლში მეც ვერ ქშველით უბრალოდ აგერ გვერდით ოთახში მე მოვიყვანე ეს კაცი და დაელაპარაკე ладно მე დაგეხმარებ გავიდან ამ გვერდით ოთახში იმ კაცმა თქვა რომ ჩემ ცხოვრებაში ის ერთი თვე იყო რაღაც ლაპარი თუ ლაპარი იყო მაშინ რატო არ შე რატო არ გააგზელე ну აღმოჩნდა რომ იმ კაცს ჰქონდა ბუდიზმის გატაცება იმ პერიოდში და რო ჩამოვიდა თავის გურუს მოუყარო ასე შეყვარებული ვარ გურუ მოთხრა რომ ასე მოყვარული უნდა ერჩიო ამ ბუდიზმს მეორე ერთად არ გამოვა ამანა ერჩია ბუდიზმი და ერთი წელიო ვეჭიდავე ამ ბუდიზმს არაფერი არ გამოვიდა მე იმასაც დავანებე თავი მაგრამ მოგრუნება ამ ქალთან უკვე მეუხერხულაო და გავიდა ისე რომ აღმოჩნდა რომ ეს ქალი არაფერ შუაში არ იყო ამ ისტორიაში ამ ქალმა არ ეს ქალი არ იყო მიზეზი იმისა რომ ეს კაცი დაშორდა მეორე დღეს ირეკება ამიალომთან ზარი მოდის ეს ქალი გამოპრანჭული უკვე და ეუბნება რომ ორი წუთითო საქმე მაქო თქვენ გუშინ ჩემში მოკალეთ სიყვარული გაწრიალდა და წავიდა როცა მან აღმოაჩინა რომ თვითონ არაფერ შუაში არ არის იმან იმ მოვლენამ წვალება იმ მოვლენის ზეგავლენა მასზე მოიხსნა არადა ხვარდა უშვებ რომ სიყვარულის იქეთ ასეთი რაღაც შეჯიბრი დგას ხო მაგრამ სიყვარული გაქრა რატომ ვერქრება და უშოთ და მაღალ დაბალს ნუ გამოვეკიდებით რატომ ვერქრება მიდრეკილება ნიკოტინის მიმართ მოწევის მიმართ ესე იგი რაღაცა არ არის ბოლომდე გაკეთებული რა მიზეზით დაანებეს თავი ოთო გული გადაგუშალოთ შეიძლება ის მიზეზი არ არის საკმარის და შეიძლება სხვა ფენებში და იგივე რასაც ვაპარაკობდით საკუთარი მეს იდენტობა შეიძლება არის დაკავშირებული იმასთან რაც სიგარეტიან კაცს უკავშირდება და ის იდენტობა ითხოვს თავის შევსებას და რახან ეგ გამოცდილება გვაქვს რომ სიგარეტიანობით ვახსენდით იმას, შეიძლება იქ არის პრობლემა. ყოველ შემთხვევაში, ასე ერთი ხელის მოსვლელია, მაგრამ შეიძლება ჩვენმა საუბარმა რაღაც საფიქრელი გაგიჩინოთ, სწორედ მაგაში, რომ კი ვანებებ თავს, შეყვარებულ ადამიანს, სიგარეტს, რომელიმე მავნეჩვევას, რაღაცას, რაც მიმაჩნია რომ არ უნდა გავაკეთო მაგრამ როგორ ვანებ მამაშია ძირითადად საქმე თუ კი მე ვანებებ თავს როგორც მეფე მე ვჯობნი თუ კი მე ვანებებ თავს როგორც მსახური და დიდი ბოდიში მარა უნდა დაგანებო ეგეთ დამოკიდებულება თუ გვა машин ის გჯობნის და მთელი ცხოვრება გვარტოს არ ვიცრავდა მოგეხმარებას მაგრამ ზურაბს უყვარს ხოლმე თქმა საკუთარ თავსთან დიალოგი ყველა დიალოგს ჯობიაო და ну ამ შემთხვევაში საკუთარ თავსთან დიალოგის მასალებს გაძლევს ყოველ სხვა შემთხვევაში
ახლა მე რომ მოვადა ეთქოს იმას დავანებ მაგრამ საკუთართან ლაბორატორიას ვერ მოვშიდა არ მაგისტრის გამოსავალი უკვე არის კი რა თქმა შეირჭობენ ყურებში მას უყურეთ რეალურად არის ეგეთი ნაუშრიკებს დადია ქუჩაში და ლაპარაკებია საკუთართან ვარჯიშის თემა არის ხოლმე ორი მომენტი როცა ლაპარაკობენ ეგ ესე იგი რაღაცა გადავწყვიტე და მეორე შიგნით გეკაჩება იმის საპირისპირო გადაწყვეტილებას. Სო ესე რა, გინდა წასვლა ერთის ხრი და ის მეორე გეუბნება დაეტიე სახლში. გინდა რაღაცა გააკეთო და იმან გითხრა გადადე. არის აბსოლუტურად გავარჯიშებადი, იმიტომ რომ მე ამაზე შედეგები მაქვს, მეორე ტიპი უნდა გააჩერო. ეგრე უნდა გააჩერო, არც კი შეხვიდე შენ თავთან აი მეორესთან, რომელიც რაღაც, ანუ ერთადერთი განსაზღვრული რაც ხდება, უნდა იყოს წარმოგიდგენ შენ ერთი. ეგ ისე რას ნიშნავს? დაახლოებით რომ წარმოვიდგინო რა, ტელევიზორს ერთი პროგრამა ჩართე, მე მოგეპარე და გადაგიხდე. პულტი უნდა ჩამოართვა იმას. თუ შენ ჩვევის განმავლობაში დაამტკიცებ შენ თავთან რომ შენ ხარ ერთი და არავით არის ეს მეორე, რო გეკაჩება რაღაც არ არის. აქ გეძლევა შენ თავში რწმენა, იმიტომ შენ რასაც იტყვი იმას აკეთებ და ის საკითხი უკვე აღარ განეხილა. Ну, აი ფიგურალურად რო წარმოგადგენო რა, ანუ რა ხდება, ხო? ახლა მინდა ისა და ეს მეუბნება რაღაც ისევ ჩემ თავში რო არ გააკეთო. მინდა ეს არა ერთადერთი განსაზღვრელი გადაწყვეტილებებს უნდა იყოს შენ. ანუ შენ თავში ხარ შენ და არავით არის მეორე. ის მეორე აი რომელიც გეკაჩება რომ მოწიე მოწიე, დაგანებებს თავს. არგანებებს როცა ხედავს სისუსტეს. Ну, მე მინდა რომ სურათი წარმოგადგენ. ანუ თუ ხედავს რომ შეუულია აზრი შეგაცვლევინოს, შემოგიძრებ რა, ხო არ მოწევდი, ჰა? კიდე ერთ გაბცადე, გეცა და შენი რომ შემეშვიდა. იგი არა, როგორც კი დაუმტკიცებ და ეს ჩვევაზე, მე უკვე ხდება რომ ის ნელ-ნელა წყვიტავს აი ესეთი ტიპის შენთან მოდი შიდა დიალოგს და დამთავრებული, გაჩმებული წავს რა. ერთ-ერთი კარგი გზა რო შენში არსებული რაღაცა მოათვლიე რომ არის დაცი. მე ის შენ ხარში ვამბობ ხოლმე რომ საიდან იწება მეორესთან მეორე ამ ხმასთან რომელიც ხელს გიშლის ხოლმე გადაწყვეტილი. რაღაც რისი რო იყოს ვამბობდი ხო? დღე რო გადის, დრო რო გადის, იმ დრომ თვითონ არ უნდა გაიაროს შენი მონაწილეობის გარშე და ეხლაც ვამბობ უსაქმურობაც უნდა დაგეგმო. მაგრამ შენ უნდა მეღო გადაწყვეტილება. ნახე რა არის, ხვალ მე არაფერს არ გავაკეთე, ვეგდები საწოლზე. საღამოს დაჯდა წვანე აღნიშნე როგორ ჩაერა იმ დღემ, როგორ შენ გადაწყვიტე. შესაბამისად პოზიტიური უკვე კავშირი გაძლევა საკუთარ თავთან და ძალის შეგრძნება გა. დრომ კი არ ჩაიარა და შენ ეგდე საწოლზე. არა, ეგდე, იმიტომ რომ შენ გადაწყვიტე. როგორც კი ატრიალებ ამ ფორმულას, ნელ-ნელა, იმიტომ რომ საკუთარ თავს ჭირდება საკუთარი თავისგან პოზიტიური უკავშირი, მარტო მე კი არ უნდა გითხრა, მაგარი ხარ. შენმა თავმა უნდა გითხრას. თუ შენ ასწავლე რომ ყოველი დრო მიდის ისე როგორც შენ გინდა, კიდევ ამ თუ გინდა უსაქმრობა დაგეგმე. სიზარმაცე, მაგრამ ამ გადაწყვეტილებებზე უნდა მიაჩვიო შენი თავი რომ ამ გადაწყვეტილებებს იღებ შე. Ну, хода, იქიდან გამახსენდა ეს რო დაძრა, მე ცადე რომ წარმოგადგენინო ეგ სიტუაცია. Да, საერთოდ მე არ დამეთვლია ფსიქოლოგიაში ესე არ რომ მე არ დამეთვლია უბრალოდ ლიტერატურიდან გეუბნები. 60-64 განმეორება ზედიზედ გჭირდება იმისთვის რომ ჩვევაში გაგიჭდეს. ზედიზედ განმეორება რა არის? თუ 4-ჯერ გამოგივიდა და მე 5-ე არ გამოგივიდა თავიდან და დათვალო. მე რე უკვე ავტომატში აღარ გჭირდება შენ ძალის ხმა ამაზე. შენ განსაზღვრო შენ იმას ხო. მეორე მომენტი რაც არის ხოლმე შემოფერხებელი ქცევის განხორციელებისთვის, ეს არის როცა მეშინია შედეგის. ახლა თუ მყარი არგუმენტირებული სისტემა გაქვს აქეთან მხარეს, გასაგებია რომ გადაწყვეტილებას ადვილად იღებ, ხო? აი მარჯვნივ წავიდე და გაქვს მთელი რიგი არგუმენტები რომ მარჯვნივ ჯობია, მაშინ პრობლემა არა გაქვს გადაწყვეტილებას ადვილად. მაგრამ როცა შუაში დგეხა და ფიქრობ მარჯვნივ წახვიდე, მარცხნივ წახვიდე, მარჯვნივ ეს დგომარეობა არის საშინელი, იმით რომ გავს რაც გითხარი დისონანსის დგომარეობას. მაგრამ ჯობია გადაწყვეტილება მეიქო. თუ ვერ გაერკვა რომელიღაც გადაწყვეტილება. უბრალოდ ერთ რაღაცას აკეთებ რა. ნახე, არც მარჯვნივ ჯობია თუ მარცხნივ, გადაწყვეტე რომ მარჯვნივ წავიდე, ამავე დროს ავიღე შეცდომის ალბათობა, რომ ეს შეიძლება შეცდომა იყოს, დავადე და მთლიანად მივიღე მზაობა. მაშინ შენ ფსიქოლოგიურად დაცული ხარ, იმით რომ მარჯვნივ რო წავედ და შეცდომა მომივიდა,
შეცდომიანა მივიღე მე აპრიორში დაუშვი და მე აღარა მაქვს ის აუმარცხნივ წავსულიყავი აღარა მაქვს იმით რომ მე ეს დავა რატო ჯობია გადაწყვეტილების მიღება ვიდრე შუაში დგომა ნახე ფურთი მიჭიროს და კალათში უნდა ჩავაგდო და რას ფიქრობ რო ვისრულო რო არ ჩავარდეს და არ ვისრულო მარა თუ არ ისრული შანსი არ აქვს ამიტომ თუ დიდხანს რაღაცა გძლდება გადაწყვეტილების მიღება თქვი დაამთავრე თავის შეცდომიანად წაიყე და ფსიქიკურად ჯამთელი ხარ რა პრობლემა არ აქვს იმიტომ რომ შეცდომა არა შეცდომის შიში არის ერთ-ერთი ყველაზე შემაფერხებელი ადამიანის ქცევაში რა წარამ არა შეცდომა დამანგრეველია საერთოდ აქტიური ვეღარ ხარ გააკეთო არ გააკეთო გააკეთო არ გააკეთო ხო ამაზე ასე რომ ვარჯიში წეგან თქვენ თქვით ხო თუ ვინ თქვა ისა გავარჯიშებული ფსიქიკა ვარჯიში საკუთარ თავს უნდა რომ ყარად იგზნოს შენო ფსიქიკა თავი იმ გადაწყვეტილებებში რასაც ხო ოღონ ვარჯიში ეს არა იმიტომ რომ მე ვარჯიშობ არამედ იმიტომ რომ მე უკეთესად გავიგო და რაღაცა იმ სიტყვა ვარჯიში მაინც რაღაც რუტინასთან არის დაკავშირებული არა რა თქმა უნდა არის ვარჯიში ვარჯიში რა ეგ მომენტა ვარ ჯიში კიდე ერთი მომენტი ახლა ბევრი რამეს ეხება შეიძლება კაცები სიგარეტის სავიდანებებაზე ლაპარაკობთ ხალხი ჭამის სავიდანებებაზე ზარი ლაპარაკი ხო და დღევანდელი მსოფლიოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემაა ზედმეტი წონის თემა და გვიჭირს ამ თემის პრობლემური თემა პრობლემური თემა იმ დღეს წონა შემსუბუქებულ ადამიანს რო ლესაუბრებოდით ხო გა? ხო, კი. ხო, ბოლოში რო მითხრა რომ მე დაიკავშირდებიო, რატო მითხრა გარეთ რომ ეწეოდეს? ერთი ისტორია მოუყევი. მოკლედ მე გიპნოზის ვერთობოდი ერთხანს და მომადგა ერთი კარგა ჩასუქებული ადამიანი. შეჯერე ნოტონი დაგდება მინდაო. მეთქი არ მეცდია რა, წონას არ მეკარები ვარ. დავდიოდა, აი. სუსტინებს ხოფა. და დავიძინეთ, ნუ პროდუსტად იმან დაიძინა მე და ხმარ. და უთხარი რა, რომ გაიღვიძებ, იქამდე აიწონა. რომ გაიღვიძებ, რატომაც ეგრე მომივიდა, წავდალე და 2 კილო დაგაკეთდება. გაიღვიძა, არაფერი არ ახსოვს. ვა, წყალი დაიძახა და ავდალია, დანარჩენები ციყვნა წამოსული ძმაკაცები, უყურებდნენ. ჩამოვედით, ისე ვაიწონა 2 კილო დაკლებული აქვს და ამასობაში მე მომიწია თბილისში წამოსვლა, ეს ხდება ბორჯომში. დავბრუნდი ერთი კვირის მერე, მოდის ქუჩაში და ვიზუალურად უკვე ჩანს, რომ შემსუბუქებული ადამიანი. და ნუ მეთქი როგორ ახარ რა შვები 11 კილო დავიკელი მეთქი გინდა კიდე არა მაშინ მეთქი წამორა მოგიხსნი მაგრამ სად გაგძლდება შენი კიდე მოუხსნე ეს ასე და თან გული მისკდება რომ არ მქონია საქმე თბილისში ჩამოვედი, გავხსენე რაღაც ჟურნალი და აუ გაჭედი ხო ის რაც გაინტერესებს იმაზე რომ მოგივა ინფორმაცია დაბარებული. გავსებულია გიპნოზის წონის დაკლება. ერთ-ერთი ცნობილი მეთოდია დღეს მიღებული. მერე აუტოტრენინგის წონის დაკლება. რა შემდგომარეობს ახლა წონის დაკლება? რატო იკლებს გიპნოზით და ისე რატო ვერ? თან საჭმელს არ ეკარებს. ანუ მე ის არ მითქვია რომ კვება შემცირდეს. კვება მცირდება მერე ავტომატურად. და რაზე ხდება ზემოქმედება? ამ მექანიზმთან დაკავშირებით და მერე ვნახავთ რომ რა ვნახავთ თქვენ თუ შეაფასებთ რომ ეს იგივე მექანიზმია რაზეც აქამდე ვლაპარაკობთ.
ამ აპარატს ხელი რომ მოკიდოთ, რაღაც წონის განცდა გვაქვს, ხო? Ну, то есть эти 10 кило იქნება და შეიძლება გახადო, რომ მოკიდო გამიჩნდება იმის განცდა, რომ რაღაც გარღვეულია. Ан каждый стонис ту икна хеле афрендеба зебот. Ану амис цонис эталони чемში дерс. Исе ро амас артсвац цумбере. Эхал цармоидгинес мен цели цховреба чеми цани дамак. Эсеги чеми танис цонис эталонис чемში дерс. Исе ро амас артсвац цумбере. Да, космонавтები რო გიხსენეთ, რო ჩამოდიან, გახსოვთ ალბათ, საურჯებში რო არიან გაშიშებულები, რატო ვერ დგებიან ისე მძიმე და ჩვენებად საკუთარი სხეული. Და სპეციალური ტრენინგები ჭირდებათ იმისთვის, რომ აღიდგინონ ეს ისა. Ანუ ყველაფრის ეტალონი ჩვენში დევს. Და ის ეტალონი გვიბიძგებს რაღაცებისკენ. რამდენ საჭმელ შევჭამ და როდის უნდა შევწყვიტო ჭამა, ამის ეტალონით დევს, კმაყოფილება როდის გამიჩნდება. ჩემი წონის ეტალონით დევს, რამდენი უნდა ვიყო. აი, რამდენი უნდა ვიყო, ამ ეტალონზე მოქმედებ, კაცი, გიპნოზით ან აუტოტრენინგით ან რაიმე სხვა გზით. Да и металлоз да знели შესაძლებელი ეტალონია, იმიტომ რომ ასე ცნობიერები აკვიატებით, რომ არ იქამ სუბუქი უნდა ვიყო, ну субуки верикне да за специфиури самушево მაგრამ პრინციპში და ფსიქოლოგიური თემაა ეს პრინციპში ფსიქოლოგიური ეტალონები შეგვიძლია შევცვალოთ აი ასეთი ფსიქოლოგიური ეტალონია მოწევაზეც რატო ვეწევი ასეთი ფსიქოლოგიური ეტალონია ვინ მიყვარდება ვინ არა ასეთი ფსიქოლოგიური ეტალონია მე დომინანტი ვარ საზოგადოებაში თუ მიყვებისა და კონფორმული საზოგადოების მიმართ და ასე შემდეგ. უამრავი ეტალონებით ვართ საფსე და ამ უამრავ ეტალონებით მოქმედებთ. Და ამ ეტალონების შეცვლა რო გჭირდება, სასურველია თუ ვერ მოახერხეთ მარტივად აი ჩვევა 15 წელიწადი ვეღარ ახერხეთ. ესე იგი ეტალონი რაღაცაში გვიშლის ხელს. Да и сеталония, садзебнели, мосамгварებელი და მოსა რგები. Торе ერთერთი და ერთერთი ეტალონი რა არის? ვინ ვარ მე, როცა ჩემთავს ველაპარაკე? Да უკვე თქვით, რომ თუ მიგაჩნია, რომ ის შენი მეორე მე გიშლის ხალს, უნდა მოჭრა, მაგრამ ვარ მე ჩემი მეორე მეს მომჭრელი. Ту олту შემორჩილები მაცნობელ რაღაც ჩურჩულს ვინ ვარ მე აი ერთერთი ის რო ვინ ვარ მე ამაზე შეიძლება გარშემო მოყოფებმა ტაში დამეკრან და მე მქონდეს განცდა რომ სუპერმენი ვარ კი ბატონო მაგრამ ასეთივე განცდა რომ მე სუპერმენი ვარ საკუთარი სხეულიდანაც მაქვს არიან ადამიანები, რომელთა სხეულის პოზა მიგვითითებს, რომ ის თავის თავზე მაღალი წარმოდგენისაა. არიან ადამიანები, რომელთა სხეულის პოზა მიგვითითებს, რომ ის თავის თავზე დაბალი წარმოდგენისაა. და ეს სხეულის პოზა აკეთებს ამას. და ვარჯიში რომ ახსენა ზურაბმა, სხეულის პოზის ვარჯიშსაც აქვს იმისთვის მნიშვნელობა, რომ ადამიანმა მართოს საკუთარი თავი. ერთი სტუდენტი მყავდა და ვასწავლიდი ამ აუტოტრენინგს რა საკუთარი თავის მართვა სხეულით. და დაიმახსოვრა. Ну, ვარჯიშობ. Гадис რაღაც წლები, ერთი 7-8 წელი მოდის გამხდარი გოგოა, იქამდე დაედოღრიალა ესეთი მასიური გოგონა იყო. ხოლო რა იყო მეთქი, როგორ მოახერხე? თქვენ არ მასწავლეთ მას, მე რა გასწავლე? ხოლო, ну, აღმოჩნდა, რომ საკუთარი თავის მართვის ეს ხერხები გამოიყენა და მე ვარ მაგარი და ამაზე დაადო მე რომ მე უნდა ვიყო გამხდარი. აი, თუ კი მე მაგარი ვარ და მე ვამბობ რომ მე უნდა ვიყო გამხდარი, ის ახდება.
თუ მე მაგარი არ ვარ და მე ვამბობ რომ მე უნდა ვიყო, მე უნდა აღარ გამოდის, მე მინდა ვიყო გამხდარი და გავსუქტები. შემიტრიალე. ამდენად ერთ-ერთი კომპონენტი გახლავთ ის ვინ ვარ. ან ჩემი თავისთვის ვინ ვარ. რეპი გამოგივი. ა? მე ვარ მაგარი უნდა ვიყო გამხდარი და სა თქვენ გიპნოზზე ახსენეთ და ამ გიპნოზის რაღაცა გრადაციები თუ არსებობს რა სხვადასხვა ტიპები გიპნოზისა? სხვადასხვა გრადაციები სხვადასხვა ტიპები თუ არსებობს. კი გაცო, უამრავ. მაგალითად როგორ ო ასზე მეტი მეთოდია. მეთოდებზე მე ვარ. Ağzı metin metoduya maudis Erset bir öyle Vins gipnosu ben evden yapmayan şamanı Fakat Ermel gelin bir kuis kana İyi ki de mokole bu bir anda yürüme Şeyde bu yanı tarzında şey Kanki tabi madde magati Ho, tüken ağaçsa gegule bas Kuşaşı kaçırıp sigamka Bagadayıp bagadayıp Hteba homero Bat საფულეს ამოღებებს ჯიბი და იქით დაფოს იღებს აი როგორ ხდება ეს რომელი გრადი რომელი დონეა პირველი ორი მესამე თუ შეიძლება ესე და ჰიპნოზის რომელი სახეობა აი თუ შეიძლება ესე ერთი ну 10-15 წლისი ну ეს ინტერესები რა თქმა უნდა მაგრამ ნტვ-ზე არის გადაცემა მილიციის რაღაცები რა. იმათაც ეს ციკლები ხო? და იყვებიან ისტორიას. ეკრანზე ვუყურებ რა. რომო აი ჩვენთან მოვიდა ქალიო და ჩივისო რომ $2000 დაკარგავო. მაშინ $2000 დასანანი იყო დასაკარგად შეიძლება ხო დასანანია, მაგრამ მაშინ განსაკუთრებით. Da ახსოვსო რომ მოდიოდაო და ყვება ეს კალთან ეგრანთან რომ მოდიოდიო სახლთან რომ სახლთან დამხვდა ესა ბოშა ციგანკა და დამიწყო რომ ხელი მაჩვენე ხელი მაჩვენე გიმკეთხავებ, ნუ აღარ შე არ გამიშვაო და ამდენი გავუშვი ეს ხელი. ეს მახსოვსო. მე რაც მახსოვს არის რომ ვიძიქი ესე გაშორებული ხარდი და ბოლშა აღარ იყო. ამდე ავედი სახშიო, კარი გავაღიო ჩოლობრივათო, მივედიო იმაში კედელში მქონდაო სეიფიო, კედლის სეიფი. ის იყო ღია და იქ იყო $2000 და აღარ არის ეს $2000. მოყავთ გიპნოზიორი ესის კამერის წინ ხდება ის აძინებს და ეს უკვე ყובה ძილში აღადგენს სიტუაციას ბოშა ეუბნება ამის მონაყოლით რომ ნუ კითხავს ოღონდ იქ სპეციფიური ტექნიკა არის ბოშებს აქვს ეგ ტექნიკა ბოშები მაგარი ხალხია ზოგადად თუ ჩვენ შეგხვდება ჯობია რომ არა და ეკითხება რომ ფული გაქვს ესე უბნება და უკვე ტრანსშია გადასული იმიტომ რომ აღარ ახსოვს ესე უბნება მაგ რამდენი 2000-სა და სახში სახლს ადარი აგერ უბნება ჩამომიტანე ეს ავიდა გააღო გამოიღო მერე ჩაკეტა ის კარი იმიტომ არ პოლიცია დაიბნა რა გარდახილი არ არის ჩამოიტანა და მისცა ამას ყვება ამან მოუთხაფუნა ლოყაზე ხაროშე ძევიჩკა спасибо ты всё будешь помнить но не вспомнишь моё лицо მერე პოლიცია ყובה ხუთი გიპნოზიორი მოიყვანა სხვადასხვა დავასიოთ რომ სახე აღგვედგინა ვერა იმან ჩაკეტა და всё აღარ იმას აღარ გატეხა ანუ ეს ტექნიკები არის
ზომბირების ტექნიკას ეძახიან, ზომბი ფაქტიურად, ფსიქოლოგიურად შეცვლილი ტიპია. შეიძლება წაგაცხდეს ადამიანს აი ასეთ სიტუაციაში. როცა შენ თუ ვერაც ზომბირებ, მაგრამ იმას აკეთებ რა სიცის გეუბნა. ამას თავისი დამცავი მექანიზმები რა თქმა უნდა ეს არნიშნავს, რომ ყველა ადამიანთან გაჭრის. Da manipulasyon bunu biliyorum da, çünkü temizler tema var ya manipulasyon. Ay sugesti da, hipnozis manipulasyon arsa bu. Rogor David şu atamız gan tabi. Ne suke, tu da gayet interesim tari tema magra. Tabi sabat, o da zekargi. Datsa o voltuş ne bismeli psikoloji yürüze mukfende bisa, arisiz o gagetsin o simze mukfende bazı da dahi ki doktor. Müşnulub armiyan çöp duru. Rasat uğradığımız kadayız anda müşnulub armiyan çöp. Meri suge tabi şimdi arsın çözü mokmet. Tu minki imaz uğradığımız da uygudu hep kurs. Rasat ismet kus meri uge imaz şey var sulu. Tavariye uğradığımız da movatsilut rakat suazlı ve de uşuz. Tu gavet pasuk imaz rakımda. Ben akalta adamın gibi masal çocuklar gibi şey geliyor. İyi kodro da moment. Ben adamın gibi samış. Evet, artık sot fotoğrafı. Ha? Kaç? Ben adamın gibi zaman namaz. Nasıl bir şey? Erse şimdi kalıyor. Zan satın olabilir ya. Da. Da artısı sahali su. Tam ne kadar bir var ki, ne diyoruz fenomen, hissero harika o. Heli, avi, avcıya da iman da izin. Egeti numara bir var. Da ertes kampanya şimdi kavit, daha kovit, tutmadı gatsi. Amit ekhesur, gündatörüm hadi gipnozu gaketi gaketi. Mezarim. Ait sanskide bana. O dire gaketi. Kargit sanski maşin. Viz gündatörü. Nu, ertan gogunan tıkam emin da. Kargit sanski. Ez gogunan dajde sakets. Sıkayın da anırçene bir dajeki takets. Ertan et sıkma argatsets. Ne kutu tutu, telefonu kalıp da sarık imak da şey mi var? Sinde olduk iş kamyon bugünüz, teşkem tüştük o da, o ziz. Ara neyle sarım konuda, sakme, sigaret mevcut eğer teorik sarı, troru gasulluk o da şey mi var diye. Da uceki da, da uzka talip şık ureba. İman da kuca talibini deydi. Rato. İs el o da ro. Da izin evde. Tütan evde. Ama ziyage buli bevri metodi adamiyani ro elo deba. Tuki elo deba. Magito ma, kuradreba ona gada itano. İmiş mi mart modo dini, tu gekna. Ay ekla damazin evs, ay es pikri, tu gekna. Da garantire buli. Manipulasyon çatar deba. Hayır, o sen spikri aradın da. Rahat falan, rahat. Naturalı kadaydı, kuralım. Nere şeydi bu, çamutluyor da, isim gavidalı, ambavi gaygı, nere de. Nasıl şimdi? Atamaşı kuradırıba. Mutamaşı da mudravi kuradırıba, tabi süpürmez genel çöndeps. Razı tsari kuradırıba, mica çürri. İsu keşeyin tabi süpürmez şez uduva. Mesela o, ძალიან მოკლეხანში შეიძლება გაკეთდეს და ძალიან გრძელ დროში შეიძლება გაკეთდეს. კრაფტებინგი იყო იმ შემოიძახა სისტემა, რომ ჯერ ავარჯიშებს ადამიანს მოდუნებაში რამოდენიმე 1000 სეანსი და მერე შედიოდა გიპნოზი და უფრო დიდი პროცენტი იყო. რა თქმა უნდა, დაძინა გიპნობილურობა ქვია. ყველა არიძინებდა, არიძინებს ფსიქორმაძილით. Ay gipnobilorumuz metri procenti yıkılıyor. İlk gazelini yıkıl, roşi zaliyen dizhan. Kaç ne amutsanlar uğuruyor. Tu avutsilemeli yer o gipnobilorumuz. Aralı ya, avutsilemeli absolutura. Gipnobilorumuz yamukayın eba, kuelgan magra. Tu mayında mayınsa avutsilemeli ya, maşin.
იმისთან მიხედვით, სადა მე ასე მოქმედებს თუ არა გიპნოში, შეიძლება გაჩი. მარკეტინგში რეკლამაში თუ არ არის? მარკეტინგში რეკლამაში თუ არ არის გასაგებია? შენ დაგიქანე ეს კეთილი. იყო ასეც რეკლამა მაგალითად ერთ ხანს მოფრინავდნენ ეკრანზე ნიანგები. Multiplikasyon. Diye transmediyordu ez kadri. Hrublem şi mokren. Neres kle bula da peyzi piva ravaz. Raşu aşıya niyangi piva. Anroşu aşıya rakna. Ay iz raşu aşıya piva. Ve damamak sovra iz ludi. Ანუ ყურადღება გადამიიტანა იმისკენ, რომელიც მეზანე იმას არა, სადაც რეკლამა და თითქმის ყველა რეკლამა თქვენ ყურადღების მიზიდვას მოახერხებს, ჰიპნოტური ეფექტი გაქვს ყველა. ეს ფაქტიურად გიპნო. ანუ გიპნოზი არ არის რაიმე არაჩვეულებრივი, არის საკმაოდ ჩვეულებრივი ფსიქოლოგიური მექანიზმების ისეთი მოქმედება, რომელიც არაჩვეულებრივ შედეგებს გაძლევს. შეყვარებული რო ხარ ადამიანი, არის არაჩვეულებრივი. არ შეგიძლია იმ მეორე ადამიანის გარეშე ცხოვრება, მთელზე ერთად ხართ, მერე ღამე კიდე ურეკავ და ღამე სიზმარში ნახულობ. არის არაჩვეულებრივი, არა, ჩვეულებრივია. ჰიპნოზია. Და ჰიპნოზურ ეფექტებში ზის. ჰიპნოზის კეთების მერე პოსტჰიპნოტური ერთ-ერთი ეფექტი არის, რომ დაძინებული გოგონა ქალი წამოხდება და შეყვარებულია თავის ჰიპნოზურში. ფრეიდი გადარია მაგა. ფრეიდი მუშაობდა ჰიპნოზურში და წამოხდა ერთი პაციენტი და კაკევას ლუბლიო დოქტორი და ჩაუშდა მუხლებში გასტუკიან გამოწკეპილ ფრეიდს. აღარ მინდა ჰიპნოზე დაეძახა. ანუ მასშტაბებელი ექიმი რაღაცა ავტორიტეტის მქონე ყურადღების მიმზიდველი პიროვნებები ძალიან ხშირად იძლევიან ამ ემოციურ შედეგს, რასაც დაუშვათ სიმპათია, სიყვარული, მორჩილება ქვია. არის რამე არაჩვეულებრივი, არა, მაგრამ ჰიპნოტური ტიპის ფენომენებში გვხვდება იგივე რამ. ასე რომ ჰიპნოს ნუ ავიღებთ როგორც საყალსაოცრებას. არა, საოცრება, საოცრება არის თუ კი მას ატარებს ადამიანი სხვა მოვლენებისგან იზოლირებულად და არაგიხსნით, რომ ეს ყველაფერი ზოგადად ჩვენი ცხოვრების ნაწილები. კი, ბოშას მინდა დავუმრავლა. ანუ თავში ვახსენებ, რომ სხეულის დაცვის ინსტინქტი გააჩნია, ხო ეგრე არის? თუნდაც რაღაც საფრთხეს რომ ხელს იფარებ, ან ინსტინქტურად ხომ შვებით მომ ყველაფერს. ხო და მაგ დროს დაცვა საწავია. ბოშა რომ გამოჩნდა? ხო რა. ხო, ეს უცხო. ანუ რა მოხდა? რაღაც საფრთხე ხო იგრძნობს ხეული. რაღაც მომენტში ავიდა, ჩამოვიდა. არა, ის როცა დაიწყო მოძრაობა, არა, იქ საფრთხე აღარ მუშავს. ეხლა ქიმიური ზემოქმედება, ხო, მაინც ნებისმიერი პროცესი არის დაკავშირებული ბიოქიმიურ ცვლილებებთან, ხო? ემოციაც ბიოქიმიური და რა. ანალოგიური მდგომარეობა, როდესაც თქვენ პირდაპირ ზემოქმედება გაქვთ კრიტიკის გარეშე, ოპერაცია თურმეს გაგიკეთებიათ, რომელსაც როდესაც ნარკოზია. ნარკოზი იძლება, აღარ მახსოვს სახელები, ნუ არ არის ეს პატონეოს სახსოვს. ორი ნივთიერებით ზემოქმედება, ერთი არის, რომელიც თიშავს კერქის ნაწილს და მეორე არის კიდე, რომელიც თლიან დაძინებს. ეს ძალიან კარგად იციან რეანიმატოლოგები. პირველი ნაწილი რო გაგიკეთონ მარტო, თქვენ გაქვთ სრული რეპორტი. ანუ რაც არ უნდა კითხოს და გითხრას იმას აკეთებ. აი ყველა ინფორმაციას გაცემთ და თუ გაგიგიათ ის მართლის ის როა სპეცსამსახურები იყენებენ რა ინექციას რო გიკეთებთ და მთლიანად იხსნება. კინოებშიც იყო კადრები რა. ხოები, ეს იციან
და მაღაზიანი უნაცნობები მყოლია და ფულს გადახტარუნდოდა რა და რას უკეთებენ პირველს უკეთებენ მეორეს რა და ზუსტად იგივე მეთოდები აბა ფული თუ გაქვს ად გაქვს რამე ყვება ყველა შესაძლებელია ბოშასი და ეგეთები არა როგორ მიაღწევ მე გეუბნები რომ ეს მიღწეულია ინექცი სხვათა შორის ბატონო რამაზა იმას ამბობს რომ ეს არაფერი ისეთი მომენტი არ არის შეიძლება უბრალოდ ურთიერთობაში გაკეთებინო და თქვენ არ გინახიათ რომ ეს გადარეული ადამიანი ურთიერთობის განაკეთებს იმას იმდრო ვიღაც ის ზეგავლენის ქვეშ მოექცა ამ დროს გიბნაში კი არა ნუ ამ შემთხვევაში კი არ დაუძინია გააკეთებინეთ ტიპს ოღონდ სხვა მექანიზმები და თავარია შეღწევადი იყო შეღწევადი შეიძლება იყო ინექციით შეღწევადი შეიძლება იყო მსგავსი მდგომარეობა შეღწევადი შეიძლება საერთოდ არ დაგეძინო და ისე გელაპარაკ ადამიანი და რა ვიცი ან ჭუნდან გადაგიყონ ან გაგაკეთებინა რაღაცა ხო ჯარის ფსიქოლოგია ზოგადად მოდი ესე თქვა რატო უტრიალდები მარცხნიდან აი თქვა მე ვარ შენი უფროსი მიბძანდით რატო უტრიალდები მარცხნიდან აღიარებო მარჯვნა შემოტრიალდე რატო რას გიგნიურაო წესიაო რა წესია ეს რა სულელური წესია ამშობა საიდან შეფერა რატო უნდა აწიო თქვა 22 სანტიმეტრზე ფეხი მარშირების დროს რატო არის ეს გიპნოზი თუ არა? თუ არის ეს манипуляცია, თუ არის ეს ზემოქმედება? მექანიზმები ხო სხვადასხვა. ხედავთ, ამიტომ აქ არის ლაპარაკი შესასვლელი როგორ მოხდება, მაგრამ ამაზე მაგას ამბობს, რომ მექანიზმი ერთი და იგივეა, უბრალოდ როგორ აღწევ იქამდე როგორ მიდიხარ, რა. რამდენი არ გინახიათ გაუკეთა ჰიტლერმა ჰიპნოზი მთელ გერმანიას, თუ არ გაუკეთა? ოღონდ ესე არ გაუკეთებია ამ როგორც ეს ამ დროს გერმანიას არ ეძინა. ხო, არის. პირობითად ვამბობ, კითხავს ვსვავ, არა, არა და მთელი ესა ის შექმნა, ხო? ან ლენინმა რა მნიშვნელობა აქვს, ან თუ გინდა იმა, ხო? ასე რომ ზემოქმედების მექანიზმები სხვადასხვა ვარიანტია, პრინციპები ერთი და იგივე და გზებია სხვა. ახლა მე ჰიპნოზის ნამდვილად არა ვარ სპეციალისტი, აგერ ამ ხელაბატონი რამაზიზის უტარებია და ძალიან ბევრი უტარებია და ის ხო მაგრამ ზემოქმედების ძალ და манипуляციის მექანიზმები ჩვენივრად ვიცი ჰიპნოზის განში ისედაც რა ანუ როგორ და თოთურად იგივე იდენტურია პრაქტიკულად იდენტურია იგივე რო ლაპარაკობთ სიგარეტზე ხო ან აღეწეღან ახსენა ესა ჩამფთველებია შენ ჯარის მომენტში თქვენ რას იძახეთ ესე იგი რო უბძანებენ რომ შემოტრიალდეო რომ გაიცინოს შეიძლება მარჯვენა მხარეს შემოტრიალდე ეს ა თუ დაიკიდე რა თქმა უნდა მე გეუბნები მარჯვნის აგენ და შენ თუ აგიწყდა სიცილ და მარჯვნის აგენ არა მარცხნის აგენ დამთავრებული ხარ მაგრამ გაზდა ხდება როგორც როგორ არის ჯარის ფსიქოლოგიას რატო ვამბობ როცა ელემენტარულს გისვავ მე შენ შესასრულებლად უკრიტიკოდ უკრიტიკოდ უკვე დიდ ბძანებებს მისრულებ იქაც უკრიტიკოდ. ამიტომ მე რიტუალებით მიმყავ შესასვლელ. მე შენ რას აკეთებ? ვიცი, როცა ჯარს კაცს ხარ. გეუბნები რომ ესენი დახვრიტე. და დახვრიტე, გეკითხები რატო? ვა, მიბძანეს. მაგრამ მაგამდე რომ მიგიყვანო, მე მჭირდება ხანგრძლივი პროცედურა, რომ აი ესე შევახციო ჩემმა ჩემმა ბძანება იმოქმედოს იგივე მექანიზმი. ოღონდ არ გეძინა რა. არა მიღწევადია სხვანაირად. ხონ ნახეთ ხოშამ მოახერხა ხუნწუმში. Ну, ის ხო და ეგ ის ადამიანი აღმოჩნდა გარემოში, რომელშიდაც ხედავს, რომ რაღაცა ერთი რო იტყვის, დანარჩენები ასრულებენ. და იმ გარემოში მოხვედრილს ის ერთი რო იტყვის, რომ დახვრიტე, დახვრიტე. ის შუა ქუჩაში თუ ის ერთი შეხვდა და დახვრიტე, ქუჩაში რაღაცა დახვრიტა, ხო ეტყვი. აი ამ გარემოს შექმნა არის ხოლმე ძაში რა ძალიან მნიშვნელოვანია რა გარემოს ქმნი და როგორ ახლა ძალიან ბევრი ექსპერიმენტი შეიძლება და მაგალითად ისე ვიზახე რა აი ბოშას ებრძანებინა იმ ქალისთვის და ისე ვიზახე მიეცა მაგალითად ისტორია და დაიახუტა როგორც ანასწრება ეგეთი შეიძლება ჩაუდა რო ადამიანი ასე ეცე რა ეგ ხონია ეგეთი რაღაცა იმახო გამოიტანა მერვე სართულიდან მესამე და რა ორე ბოშას არ ვიცი, მაგრამ ყველაზე პატარა ნაწარმოები, რომელიც ნუ წაკითხული ალბათ არის ის არა, მე რას ვამბობ, არის თუ გახსოვთ სამი მუშკეტერი არის, იქ არის ბეკინგემი არის, იმის მეგობარია, ხალი და მილედი ელაპარაკება, ანუ ხალი ამუშავებს ამის ძმაკაც ისე, რომ მერე მიდის ეს მუსაკლავო. მაგრამ ჰიპნოზის გარეშე, ანუ უყვება
რაღაცებს და ყველაზე ერთ კულტიპს ატრიალებს ამის საწინააღმდეგოდ. Praktikolat teli teksti აგებულია ისეთ რაღაცებს უყობო რომ ეს ადამიანი რომ ყველაზე ახლობელი ადამიანი შეუტრიალო და წაიყო. Ანუ დაალაგება და ემოციური ზემოქმედება სემანტიკურად ხდება იგივე ვარჯი. Hipnoze გეტყვეთ რა შეიძლება თუ არა, იმიტომ რომ მაგაზე მუშაობა იყო მართლა მუშაობა. Რომ ბძანება მოგცე არ გახსოვდეს და მერე შენ გააკეთო. Ხო და ეგ შედეგები მართლა არ ვიცი რამას. Პოზგიპნოტური შტაბუნება ეძახია. Şarko იყო ერთ-ერთ კლასიკოსი 19 საუკუნეა. Ეუბნება რომ გაიგვიძებს კოლგას გახსნი, იქ კოლგადებს. Ეს იგვიძებს არაფერი არ ახსოვს, მიდის კუი კოლგა მოჩვენ გახსნეს. Და დგას შო ოთახს. იკითხებიან რატო გახსნეს და რატო გეხარ. Პასუხობს რომ ზემოდან წვეთავს. Ან ვამოწმებ ეს მუშაობს თუ არა კოლგა. Ağaçsız. Ama skuyapoz gipnoturi şagunoba ro gipnozi gavida, mara mere imushao. Kadamotsmebuli ar tertitvis merets mushaobs analogiurat. Eki meotkhra momitane qavlebio da es gamoijima qavlebits khilsvi. Zogi gamoklevis mikhe tertitlis mere. Khsomebits ara khsus. Mara matkide ekide pazara problema. Ну, манипуляциис проблема არის, რა თქმა უნდა, ვიღაცამ შეიძლება ჩაგიდოს და გაგიშოს. Зомбиრებას მაგას ეძახიან, ხო, რომ მოკა. ჩვენი სიზმრებიც არ გვახსოვს. ხამის განმავლობაში 5-6 ფაზა არის, სადაც სიზმრებს ვახსოვს. Გვახსოვს რა თქმა უნდა. Და ამ დროს ვიცით, რას გვეუბნებიან ეს სიზმრები. ისე რომ კასმარიცის დღეს დილას რო წამობდექით და რაღაცებს ვაკეთებთ იმ სიზმრებიდან ზომბირებული ვაკეთებთ თუ რეალურად ჩვენი ფიქრის შედეგია. Უფრო მსუბუქად რომ მოვეფხრათ იმას რომ რაიმეს გავლენით მოქმედებ თუ არა, მივიღოთ ის რომ ბევრი გავლენები არსებობს და უფრო იმაზე დავსვათ საკითხი როგორც მოქმედებ, მაწყობს თუ არა. თუ გაწყობს, იყოს ხვისი გავლენა რომ რამბიცო. აა და ეს კითხოთ რა, ეს დაგიპროზებული ხალხი რა, როცა გამოდის. დაგიპროზე. ეგენი ჯანმრთელები და ნორმალურები არიან. ისინი გიპნოზშიდაც აბსოლუტურად ნორმალურები არიან. და მანამდეც და მაგისმერეც. რა თქო. ჩვენც მაგითო გითხარით, ჩვენც რაღაცებს ვაკეთებთ. Ხო, ვიცით რომ ნორმალურები ვართ, მაგრამ არ ვიცით რა გავლენების გამო ვაკეთებ. ამიტომ არ გვიდა მან ნორმა პათოლოგიაზე ლაპარაკი. Ანუ რატომღაც მგონია რომ შანსი არ მაქვს გიბნოში ჩავარდე რა, ან ეს განსთამოთ რომ შეიძლება გიბნოში კი არა კონჩხაში ჩავარდე. Ანუ ეს მგონია რომ არ მერსმა ნურასოდეს ჩაგაგდოთ იმაში, რაშიდაც არ გინდა რომ ჩავარდეთ. ერთი რაღაცა შეიძლება გითხოთ. ესე იგი, გავლენებზე იძახით თქვენ, და ეს გავლენები არის არაცნობიერ ნაწილში, ხო ადამიანებს. Და აი მე მაგალითად, თორსა ეტალონი მაქვს წარმოდგენილი ჩემში, რომ მე ვარ მწერველი ადამიანი და ეს არის არაცნობიერში ეს ეტალონი. Და ამიტომ ეძევი სიგარეტს, ვთქვათ. Და მე მგონია ეს ჩემი არჩევანი, რომ აი სიგარეტს ეძავია. Coca-Cola მიჩემია Pepsi-ს, ხო? არჩევანში და სინამდვილეში ამის არჩევანი დევს ჩემს არაცნობიერში. აი, რა ნაწილი არის ადამიანში, რასაც გადაწყვეტილებას ღებულობს თავისი არაცნობიერი მეხსიერებიდან გამომდინარე და აქვს თუ არა თავისუფალი ნება, რითიც ირჩევს, ანუ საერთოდ არსებობს ერთიანი. თავისუფალი ნების პრობლემა და ტვინებია დასხმო. ხო, ამ სასიამოვნო კითხოს არაცნობიერს თვითონ აქვს სერიოზული პრობლემა განმარტების დროს. ახლა მე რო დავუშვათ გითხრათ, რომ თქვენ არაცნობიერად ფიქრობთ ჟირაფზე. ხო ვერ მომიგებთ ლაპარაკს. Იმიტომ რომ თუ მეტყვით რომ არა, მე გეტყვით რომ არაცნობიერად ფიქრობთ.
Ანუ ეს თავისთავში მიწოლის სერიოზული მექანიზმია და თვითონ ეს ახდენს გავლენას ხოლმე ხანდისხან, როცა უხსენებ ადამიანს, რომ არა ცნობიერად შენ ჟირაფი გინდა და შენ გონია, რომ სახს წასვლა გინდა. კი. ვერ მედავები. ანუ ესეც მანიპულაციაში შევიდა. ფსიქოთერაპია 80% მაგ მექანიზმში და ხო. რაც შეეხება თავისუფალი ნება არის უფრო სხვანაირად შევხედავდი, რადგან თქვენ ეს ინტერესი გაქვთ, აკრო არა ვიბნეთ. Ari, მე უფრო ისე გასაგებად რო თქვა, მართავს ადამიანს ემოციები. Მე მაქვს ემოცია, რომელიც მაინჭებს სიამოვნებას. ეს ემოცია რაღაცნაირად უნდა მივიღო. ყველაფერი, რომელიც დაკავშირებულია იმ ემოციის განმეორებასთან და ჩემთვის წარმოადგენს ჩამრთველს, მის მიმართ მაქვს მოთხოვნილება, რომ ის განმეორდეს. Იმიტომ თქვით, როცა სიგარეტზე ვიხილავდით, რომ რა ემოციასთან კავშირშია? აი მაგალითად ჩვენთან რო არის ხომ რა, მოდი ესე ვთქვათ, პოლიტიკურ ასპექტში პრო რუსული და პრო ქართული, პრო დასავლური რაღაცები, ხო? ჩემ ბევრ მეგობარს, ვიღაცებს ძალიან უყვარს ქალაქი მოსკოვი. ჩემს მოსკოვი არ იყო მომხიბლელი არასდროს, იმიტომ რომ დიდი ქალაქები ისედაც არ მიყვარს, მე არ ვაუ მარტო რუსები რო არიან. დიდი ქალაქებში მარტო ვენა მეყვარს, სულ პატარა ქალაქები მიჩნევა. სიტყვა. მაგრამ რატო? იმიტომ რომ ასპირანტურა აქ იქ დამთავრებული. ანუ ყველაზე კაი წლები სტუდენტობაა, ხო? იქ აქ გატარებული და მისი ნიბმა ამასთან ემოციურ კავშირში უკვე ქალაქიც მოწმობს. ამიტომ ლაპარაკობ, რომ გააჩნია სიგარეტს რო ეწოვა და რა ვიცი ხოლმე ვისთან ერთად იყო, რა ემოცია ჰქონდა, რაზე აქ ეს ემოცია მიბმული და ის წარმოადგენს როგორ ჩართვას ხოლმე. ოღონდ არ ვიცი რაზეა რა, მან საკლევია. საკლევია. ორნაირი ემოცია აქვს სხვა ადამიანს, დადებითი და ეგონდეს შეგვიძლია. Ну პრინციპში შეგვიძლია დაყო, იმიტომ რომ თუ ემოცია არ არის, ემოციის მიმართ აქვს მოთხოვნილება, რომ ეს გაიმეოროს და მიიღოს ცხოვრებაში კიდევ მომავალში და უაბობთ ემოციის უნდათ, რომ ამას გაექცეს, ხო? განეკუთვნოს. ეს განაპირობებს მის მომავალ გადაწყვეტილებას. ხო, მაგრამ არის რომელიც ჩამრთველია ხოლმე. არა უშუალო კონტაქტია სიტყვაზე ხლა. ესეთი ისტორია, ნამდვილ ისტორიას გიყვები. ეხება ერთ-ერთის ისტორიას, რომ გარდაიცვალა ვიღაცა, ძალიან ახლობელი ადამიანი, ნუ შეყვარებული თუ რა მშვენობა. და ისტორია იყო დაკავშირებული იმასთან, რომ წავიდა, როგორ ნახა ოთახში შევიდა და რაღაც ისა, მე სასტრაფო მოვიდა და ეხლა ქუჩაში სასტრაფოს რო ხედავს, ემოცია მოდის ის. მანამდე სასტრაფო არ ასრულებდა ასოციაციას იმასთან. ეხლა უკვე სასტრაფო გახდა ამისთვის, რამდენიც დაინახავს ის ახსენდება, რა. არა და მანამდე ეს როგორ ჩამრთველი არ მუშაობდა. ხანდისხან ჩვენ თვითონ ამ ბმის ფაქტ ვიწყდება, ანუ სად არის ბმა და პირდაპირ ჩამრთველი მოქმედებს. და შენ ვერ იგებ, რაღაცას ხედავ, რაღაცა ემოცია გამოიწვია და ვერ აკავშირებს, რომელი ლოგიკით შენ თავში დაბმულია და მიბმულია ეს ჩამრთველი. ხანდისხან პრობლემა როცა ადამიანს აქვს, მე ამის მართლა თავისუფლად მაგარი განცხადებული ვარ, ტექნიკური ცვლილება იწვევს პრობლემის სტრუქტურის თლიანად ნგრევას. იმიტომ რომ ერთლიანობაში არა და ბატონამისთან ალაპარაკებმა ადამიანს რაღაც ცენტრალური პრობლემა აქვს და მე ვეუბნები რომ მოდი რა აბა საწოლი დადგი ესე, ფარდა გამოცვალე და დილას თუ ყავასვავდი და მე შედიოდი აბაზანში, ჯერ აბაზანში შედი და მე ყავადალი. როგორც კი ტექნიკურ ცვლილებებს აკეთებს, ჩამრთველები რომელიც მუშაობენ იმის გახსენებაზე ანულირდება. გაუგებრათ ხსნი? არა. და ეს თლიანად პრობლემა გვარდება. ხო ძალიან საინტერესო ფენომენია. ხო, არაფერი აღარ ხავს ეს მექანიზმი. დეკორაციაზე რაღაცაზე ნერვი რო ეშლება, იწყებენ ბინის გადალაგებას. აჰა, საშიჭია. ეს დეპრესიიდან რო გამოდია. ახალ ცხოვრება რო იწყება მაშინ შეიძლება. ესე თქმა. ხო, აი საერთოდ ამიტომ ბმებია, თუ ფსიქოლოგთან მუშაობ, შეიძლება თვითონ არ ამაგ გაცნობებია, ეს ბმები თუ დაიჭირო, მე ნუ თუ პრობლემა მოვაგვარდა. თუ პრობლემა არ არის, რამაზე თქმისაც არ იყოს, კაცო. ანუ თუ თქვენ ჩემზე გავლენა გქონდა, შენივრად გზნობ თავს კონდეს რა. რა უცილებელია ვებძოლო ნებისმიერ გავლენაზე. მით უმეტეს მაგის გარეშე არ არსებობს. ეგ არ არსებობს ვინმეზე გავლენა ქონდა, თუ ნორმალურად და კარგად ვარ, ეხლა სად დაიწყო? უი, რამაზის გამო ვარ კარგად და ეს ჩავჭრა, მე საქმე არ მაქვს, ხო? ახლა თქვენ კომფორტულად იგზავნეთ. აი, გასაგებია, მთლად ჩემი კითხვაზე მაინც ვერ იმას ვქენი, რომ აი თქვენ რაც ამხსენეთ, გავიგე, რომ ანუ
კავშირი ხანდახან არაპირდაპირი არის, იმიტომ რომ არაპირდაპირი და ვერ მიყვები იმაში შინაშ, ხო? ხო, რასაც ვაპირდები, ვერ ვაცნობიერებ. ის რაღაცა, რასაც თქვენ ამბობთ, ის კავშირი არის ჩემი ცნობიერების მიღმა და არის ჩემს არაცნობიერში და ამიტომ მე ვერ ვხვდები რატო უკავშირდება ეს სასწრაფოს მოსვლა რაღაცა სხვა რაღაცა, ხო? ამას ამბობ და დილას ავის დალევა და შეიძლება ამან შეცვალოს. მაგრამ ასე თუ ისე ეს ყველა ვარიანტი მოქმედებს არაცნობიერიდან ამოღებულ რაღაცა მეხსიერებას, რომელიც ჩემს არაცნობიერში არის, ჩემს მოქმედებას განაპირობებს არაცნობიერში არსებული ინფორმაცია, ხო? შეიძლება ვერ ვაცნობიერებდი ამას და ეს ყველა ვარიანტი ამას არაცნობიერში არსებული ინფორმაცია განაპირობებს, თუ მე ამ მომენტში მაქვს რაღაცა ისეთი ჩემი ნება, რომ არჩევანის საშუალება მაქვს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ესეთ ინფორმაცია აქვს, მე ამ ერთი არჩევანი გავაკეთე თუ ამ მეორე. თუ ეს განსაზღვრულია ჩემი. რა თქმა უნდა, უყურე თვითონ, მოდი, თვითონ პრობლემის გადაწყვეტის გზა რა არის? დაუშვათ თქვენ რაღაც ეგეთი გაქვთ, ჩვენ ვილაპარაკეთ და უკვე მიხვდი რატო გაქვს კავშირი, ანუ ლოგიკაში, ანუ წამოვიდა ეს ცნობიერში. ეხლა არჩევანი შენზეა. იმ სასტრაფოს რო დაინახა ძალიან კარგად იცი ბმა რატოა იმ კათთან დაკავშირებული, თუ გინდა მაინც იყავი იმაში, რა ქვია, გახდიცო, მაგრამ გააზრებულადიც ეგ უკვე შენი არჩევანის მომენტია, ხო? რასაირჩი? ანუ რაც ცნობიერი, ეგ უკვე ჩემი არჩევანია. ცნობიერში არჩევანი გააზრებული მიდის, ხო? ჩაულებრივია. აი, ესე რომ შევხედე. ზურაბი, ერთ საკითხში მომეშველება ალბათ, რასაც ახლა შემოვიდა. თქვენ რა საკითხს წაყენებთ? ძალიან მნიშვნელოვანი და სერიოზული საკითხია. დემოკრატია იწყება მაგ საკითხით. განმანათლებლებმა რომ გადაწყვეტეს, რომ ყველაზე კაი წყობა დემოკრატია, გადაწყვეტეს მაგის საფუძველზე, რომ ადამიანმა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, ვინ იყოს პოლიტიკის სათავეში, ხელისუფალი, და აი ადამიანის თავისუფალ ნებაზე და იმას უკავშირდება თავისუფალ ნება, მიუხედავად იმისა, რომ ინდურ ფილოსოფიასაც აქვს, ქრისტიანობასაც და ასე შემდეგ. ქრისტიანობამ თავისუფალ ნება შემოიტანა, სწორედ ეგ, რომ პიროვნება წვეთავს ცოდვა, აიღოს თუ არა იყოს, ხო? და ამიტომ პიროვნებაა ცოდვია. თორე მას თუ უნებლიეთ აქვს და შემოაქვს და კაცი, ეს მისი ცოდვა არ არის. მან თუ განზრახმოკლა ადამიანი, ესაა მისი ცოდვა, ხო? ანუ შორეული ესენია. მაქვს პრობლემა. და იურისტები სულ გვეჭიდავენ ფსიქოლოგებს, რომ თქვენ რო გიყუროთ ადამიანმა, იმებად, საჯულებად, ნაფიც საჯულებად ფსიქოლოგი არ აქვს. ფსიქიატრი, ფსიქოლოგი და ვიღაც გარკვეული პროფესიები არ აქვს, რატო? იმიტომ რომ ფსიქოლოგი დაждდება და დაიწყებს იმის გარკვევას, რომ ეს ამ ადამიანმა კი არ მოკლა. ეს მასში მშობელმა რაღაც რომ მიქარა იმის გამო, ნიხე? ანუ გაყავს ნების თავისუფლებას, უსწრებს ახსნას ფსიქოლოგიური მექანიზმებით. და ეს იურისტი იჭედება, ნუ ვინ უნდა დასაჯოს? ძენ საზოგადოებას ხო ვერ დაშიეს? იმას შეიძლება კონკრეტული დამნაშავე. ამიტომ ნების თავისუფლების საკითხი ბევრ პრობლემას დღეს თუ არსებობს ნების თავისუფლების საკითხი, არსებობს გარკვეული პირობების დასაცავად. რომ ვინ დასაჯელია, დასაჯულ, ვინ მაგრამ სამართალშიც არის, აი თვითმკვლელობამდე მიყვანა, ხო, მაგალითად. მაგრამ დაუჟალ პოლიტიკაში ვამბობს, რომ ნების თავისუფლებით ვირჩევ მე ჩემ ლიდერებს. და ამერიკა არის პოლიტიკის მეორე რეპლიკა. თვითმკვლელობამდე რატო ისა, ინსულტამდე მიყვანაზე რატო არ არის? ინფაქტამდე მიყვანაზე რატო არ არის? კუჭის სრულამდე მიყვანაზე რატო არ არის? ნევროზამდე რატო? ყველა დანაშაული ადამიანის წინააღმდეგ. ყველა დანაშაული ამბობ. ო არა, იმიტომ რომ იურისტებს ახლა მე თქვენ იურისტებს ვაგრაო, იმიტომ რომ შეზღუდული ხედვა აქვს რეგლამენტით, ადამიანი არ იმართება. ადამიანი იმართება ფსიქოლოგიით. და რეგლამენტებს რო უსვავ ჯერსტი რაც არის ბუნების საწინააღმდეგო, ნებისმიერი კანონი მოუგონიათ კეთილშობილური მიზნებისთვის, ოღონდის კანონი გამოიყენება ხოლმე ზუსტად საწინააღმდეგო. და რეგლამენტი ადამიანს ქცევებს ვერ დაარეგულირებს. მიმართულებას მიცემ, მაგრამ ყოველთვის ჩვენ ვუყურებთ, რომ ფსიქოლოგიურად დარეგულირდეს და არა აბძალვებით რა. გარკვეული არის დიეტა რა. გარკვეულ დარგებს იცავს კანონები, რა თქმა უნდა. მაგრამ თუ პატიოსანზე გულზე ხელს დადებით, ყველა პარაკებს, მაშინ
იმ ამ კანონების იქეთ უამრავი დარღვევა ხუჯის ყულები რო აღწევა რომელთანაც პასუხს ვერავის ვერ მოთხოვ რა აი აზრის გამოხატვის თავისუფლება ნახე რა დღე შეაგდებს ადამიანს ის რომ მაგალითად ჟურნალისტები დაიცვეს უაზრობის გამოხატვის ჟურნალისტები დაიცვეს ერთი სხვა კაისა რომ წყარო არ გავთქვა ვინ მითხრამე იმიტომ რომ იმას უფრთხილდები გამოყენებულია როგორ მე რასაც მინდა თქვენზე ვიტყვი და ვიტყვი რომ წყარო მითხრა და რომ მეკითხებიან აბა ვინ გითხრა მე მაგ უფლება არ გავამჟღავნ ანუ გამოყენებული იქნა პირიქით ანუ კანონს ეგ ახასიათებს რომ მოიგონებ რაღაც კარგისთვის და 1000 მაიმუნი იყენებს საპირისპირო საერთოდ ეგეთი რაღაცაა ამიტომ თუ ჩვენ ფსიქოლოგები უყურებთ პრობლემის გადაჭრას უყურებთ ის რომ კი არა მისი ინტერესი არ იყოს მის ქცევას განაპირობებს შინაგანი ასე ვთქვათ ფსიქოლოგიური მექანიზმი და არა გარეგნული აგზავნები. რამდენი გარეგანი აგზავნოც არის, მით უარეს რაღაცებს შედეგებს ღებულობთ. აი ნების თავისუფლების წყდება ხელისუფლების საკითხი, ამერიკა გეუბნება. ამ დროს ამერიკამ შექმნა ფსიქოტექნოლოგიები. პოლიტიკური ტექნოლოგია, პიარს რასაც ეძახიან. პიარის ფუნქცია რა არის, რომ მე მომანდომოს რო ხმა მივცემ ვიღაცას. ანუ ჩემ სურვილზე იწყებს პიარი მუშაობას. კი ან ჩემ სურვილზე პიარმა თუ იმუშავა, მაშინ რა ნების თავისუფლებაზე ელაპარაკ. მიხვდი? ამ დროს კანონში ზურაბრას კანონში გიწერია რომ აი ნების თავისუფლება არ ბოლო დღეს არ უნდა იყოს რეკლამა რა მნიშვნელობა აქვს ბოლო დღეს იქნება თუ არა რეკლამა იმ საარჩევნო უბანზე მისვლისას თუ მთელი წინადღეები მიდის დაბომბვა ანუ კანონები უხეშ რეგულაციებს იღებენ რომ რაღაცა ზემოქმედება მანიპულაციები რატო გამეცინა თქვენ ახლა მე სპეციალურად დამაინტერესა რადგან პოლიტიკა ახსენე სტატისტიკამ დანაშაულის რა ფანტასტიკური რეაქცია ახლა დანაშაულს და ფანტასტიკური ციფრები მივიღე რომ გაჩვენოთ უბრალოდ მე რომ ნახე თვითონ ძალიან გამეკვირდა ესე იგი ეს არის განზრახ ისა ძიმე დანაშაულები და განზრახული სტატისტიკა ხო თუ ამ ერთ ციფრს აგიკითხავთ რომ მიხვდეთ როგორ ხდება ფსიქოლოგიური ზემოქმედება ასე ვთქვათ განცდის დონეზე ჩვენთან ახლა კრიმინალური მდგომარეობა როგორია მომატებულია მომატებულია ამბობენ. Ну, да, ახლა ნახოთ ამ ციფრებში. ძალიან საინტერესო რაღაცა ჩვენთვის. Оред. Რომელი წელი რომელს შევადარო? მაგალითად, რა ვიცი, პირობითად, რომელი წელი გინდა? ძველი წლები და 90-დან 2005-დან 2008 წელს. 2008 წელს. Ара, კი ბატონო. იანვარში, თქვათ, მარტო ერთ თვეში 2008-ში 22-ა წელს არის 7. იანვარში. მარტო იანვარში. თებერვალში თუ გავყვებით 17-ია წელს 2020 აქ დაემთხვა 17-ია. მარტში, მარტში პირობითად 2008-ში არის 42, ეხლა არის 4. იმიტომ რომ გარანტინია. დანაშაული და გარანტი. კი ბატონო, სხვა წელი არა. საქმე რაშია? განცდადობაშია საქმე. მიხდი? და როგორ არის, როდესაც პირობითად ხუთი ტელევიზია ყოველდღე ლაპარაკობს ბაჩალეიშვილზე, ხუთი განცდაში გაქვს კრიმინალური სიტუაცია. შუაში ვაგდებ რომ დღეს ავარიაში დაიღუპა ტიპი, თლიან განცდობაში ეს მიჩვენება როგორც პოლიტიკურ რეკლამებში პირდაპირ ამბობენ რომ ჯერ არის გასრდილი. არ არის, აგერ რა ვიცი, ახლა მე თუ არ მატყუებენ ეს. არ ამბობენ და პოლიტიკურში არ. ხო და ამას რო გადავხედე, იმ ხელა ციფრებშია, მაგრამ განცდაში ტოვე. ეს ზემოქმედებები. მანიპულაცია ახსენეთ, ხო, რო ითქვას ესე, მე ხო ის ვიკვლი მედიას იმაზე, ხო, ვიკვლი. ემოციები გახსოვთ გითხარით, რომ ემოციები მართავს, ხო? ვა თქვი ერთი ამობს ხო ისა აუშვა და ვიცი მე დოლძის ქუჩაზე მოხდა მკვლელობა ერთი ნეგატივი გაუშვი ახლა როგორ ამობს სხვა ტიპი საქართველოს ემსგავსება 90-იან წლებს ერთი ნეგატივი ამობს
მორიგი სისხლიანი გარჩევა. მორიგი სიტყვა ნიშნავს სიხშირეების გამრავლებას, მეორე ნეგატივი სისხლი, ისედაც ნეგატიური სიგნალია და გარჩევა კრიმინალური ტერმინია. ანუ ერთ ფაქტში ხუთჯერ დაგარტყი ემოციურად ნეგატივში და იმ შემთხვევაში ერთი დარტყმა. ამიტომ აი ამ ტექნოლოგიით და რასაც ბატონი რაბაზაია რომ გეგონება თავისუფალ ნებას ახორციელებ, რეალურად მოქმედებ და მოქმედებ სერიოზულად ადამიანებს. ხო? ჩვენ არ ახვას უბრალოდ მაგარი ჟურნალისტები, თორე არის მაგალითად ზემოქმედების ისეთი მომენტები, რომელი მომენტებითაც აფორმირებ განწყობა, გარკვეული ტიპის განწყობებს, რომელსაც ვერავინ ვერ გძნობს. წარმოიდგინეთ, ჩემს უკან კადრია, ხო? და ხედავთ იმ კაცში შეტაკებას, თქვათ, პოლიციასა და დემონსტრანტებს შორის. მე ვარ ჟურნალისტი, მიმყავს პირობიტად. მე თუ თქვი რომ დღეს პოლიციამ დაარბია დემონსტრანტები. შემედავებით არა, კაცში ეგ ჩანს. ხო სწორია? მაგრამ მე თუ თქვი პოლიცია იძულებული შეიქმნა შეეჩერებინა დემონსტრანტები, აქაც ვერ შემედავები. კაცში იგივეა. ანუ მე დოკუმენტური მასალა. მაგრამ აი ამ სიტყვების გამოყენებით მე ვაფორმირებ ან ერთი ტიპის განწყობებს, ან მეორეს. და ამით დათვირთული ხართ თქვენ და ჩვენ აი ბიზნესის მხრიდან რო გვაყიდინონ ის რაც უნდათ რო გაყიდო და პოლიტიკის მხრიდან გაგვაკეთებინო. ეს არის მუდმივი თქვენზე ზეწოლა. სათჩება მაშინ თავისუფალი ნება. ეს ყველაფერი თუ ვიცით, შეგვიძლია რომ უფრო დავილიდოთ. ა თუ იცით, ეგ არის რომ კრიტიკულად მიუდგებით და მასეთ რაღაცებზე არ წამოაგებით, მაგრამ მაშინ უნდა იცოდეთ ეს ტექნიკები ყველა და უბრალოდ შედარებით ხო რა სპეციალობის ხარ? ა მე რაც ხარ გადასარევი ხარ? მაგრამ რატომ მოგახსენებთ ახლა წარმოიდგინეთ საზოგადოებაში რა ხდება? ყველაფერი მაგის ცოდნა საზოგადოების საქმე არ არის. რასაც გინდა უზავ რა, კარგად რომ დაგეგმო, ეს ხალხს ისე აბავ მახეებში, თანმე თუნდაც რაფინირებულ და ჭკვიანი თუ ხარ, აკეთებინებ რასაც გინდა. ძალიან ბევრი მექანიზმია ზემოქმედების ჰიპნოზის გარეშე, ანუ დაუძინებლად რა. თან ყველაზე კაი ვარიანტი იცით რა არის? ყველაზე კაი ვარიანტი არის რომ მე რო გეუბნები, ეჭვი ხო თქვენ რომ მეუბნებით, ეჭვი ხო შეიძლება შევიტანო ამას რაღაცა უნდა. კომბინაციას აწყობ ისეც, რომ გაიფიქრებ იმას, რაც მე მინდოდა რომ გაგეფიქრებინა. და რადგან მე მოვახერხე რომ თქვენ გაიფიქრეთ, თქვენ უკვე ეჭვი არ გეპარებათ რომ თქვენია. და ეს არის ყველაზე მაგარი კომუნიკაცია, სადაც მე კი არ კარნახობ რა გააკეთო. მე ისე გილაგებ ფაქტებს, რომ ის გაიფიქრო, რაც მე მინდოდა, იმით რომ იმაში შენ დარწმუნებული ხარ და მე რომ მეთქვა, იტყვი რომ შეიძლება რაღაც ინტერესი გქონდეს. ეს არის ყველაზე ძლიერი მეთოდები და ყველა ნუ ხელოვნების ნიმუშია კომუნიკაციის. ჰიპნოზი რა ხარ ამომიგეთ აწმიდან და უბრუნდები ის ჰიპნოზის მდგომარეობაში ადამიანს, რასაც ჰიპნოზიორი უბნება, შენ ახლა რაღაც ქოლგას გაშლი რო გაიყვიძებ, ამას ის იმის ნათქვამაც კი არ განიცდის. თავის სურვილად განიცდის. ისე რომ ჩვენ შეძლის ეს მექანიზმი, რომ ვემორჩილებით საკუთარ თავს. ოღონ მთელი ტექნოლოგია მერე მაგაზია, რომ აი რომ შენმა თავმა როგორ დითხრას ის, რაც მე მინდა რომ გააკეთებ. აი ეს დასაწყისი რო არის ვიმოქმედ ნანახ და სიზმრებში რო არიან და ჩანა აა სიზმრებში რო არიან სიზმრებში რო არიან სადაც ჩანერგიმიდია რომელიც აი ძალიან მით უმეტეს რითაც დავიწყეთ, დაცვის მექანიზმები არის მნიშვნელოვანი აი ამ რაღაცებისგან გაერკვე და გააჩერო და დაცვის მექანიზმები განრიდებაზე იგივე რო თქვი ნეგატივი ახსენე ტელევიზორს ჩვენ რო ნახეთ ეხლაც რო გითხო ძალიან ბევრი აღარ უყურებს. მე არ ვარ თბილისში ძალიან ბევრი მე რო მეგონა რომ რაღაც წრე არ უყურებ და რატო იცი ნეგატივი როა და ცუდი ემოცია ჩავკეტე რა არ მინდა გამოვთქე ის ერთ ვიტამინი მიხდი ფსიქიკა მიმუშავა ავტომატურ რეჟიმში მაგას ეს იყო სისულელე ოპოზიციის ყველას აქვს თავის სისულელე და ოპოზიციას აქვს თავის სისულელე ხელისუფლებას ხო ოპოზიციას აქვს და ძართული ეს არის საზღვარი საპოვნელი ნეგატივს თუ მოცემ არ მინდა. თავის დროზე რაიქო გეჭანტური ეს პარტია რა იყო? ეროვნულ დემოკრატიულ ედპ ხო. ედპ აიღო უცნობი სიმღერა, ქვეყანაში ფერები მუქი. გენერალური სიმღერა იყო. ოღონ ძალიან ნეგატიური სიმღერა რა. ინგრევა ქვეყანა და ეს გაიხადა თავის მარშად რა მუსიკად.
წააგეს. რატომ? და ეგ ის ვარყოფითზე არ შეიძლება აგო. ვარყოფითი თუ არის წამყვანი, მაშინ შენზე ამბობს უარ წამომრჩეველი. არ უნდა. არა, რატო ის ჩამრთველი ხარ? მე შენ რო ხედავ, მახსენდება უარყოფითების სულ. მეხდი, მე ხო ესე არა ადამიანი არ მეყობა შინ არსობრივ ხარ, მეყობა ემოციას და სუ ისა ხომ ხო სახში ჩხუბი რო აქვს თქო ან კომუნიკაციის თქვენი შედეგი იცით რა არის ნებისმიერ გინდა ადამიანთან გინდა აუდიტორისთან რომ მოტრიალდები უნდა გაიფიქრო რა ემოცია დატოვე რა ემოციაც დატოვე ისა შედეგი არა ის რა ვილაპარაკე არამედ რა ემოციაც არის ამიტომ რისი ჩამრთველი ხარ მე რო დაგინახა რა ემოციები მახსენდება ეგ არის თქვენი შედეგი ჩემთან დაკავშირებით ამას ეს არის კომპასი ურთიერთობის ზოგადად რა როგორ უნდა იმუშაო მე თუ გეჩხუბებდი რაღაცებს გელაპარაკე აი ეს როა წუწუნა ადამიანი თქვენი ნაცნობი სურო პრობლემა აქვს სურო პრობლემა მიეხმარე ერთხელ მიეხმარე მეორე მესამე მე დაнахოც აღარ გინდა რა იმ ადამიანს ტოვებ ნახე მე და შენ მივდივართ რა ტოვებ არ მინდა ის ჩვენთან ერთად იყოს რა იმიტომ რომ დაიწყო გაუცნობიერებლას გაუცნობიერებლას ხო მოდი რა ეხლა გეჩქარება და მე რისი? არ როგორ? ჩვენ მარტო განრიდება არ თქვით, ჩვენ ჩამოთვალეთ ეს მექანიზმი. ეს არის ფსიქიკის დაცვის მექანიზმი და თუ ბოლო ვარიანტზე ვამბობ ელემენტარულად. არა. ბოლო ვარიანტზე თუ ლაპარაკობთ ეს არის ცოდნა გაძლოთ საშუალებას გაანალიზოთ, ანუ კრიტიკულად შეხედოთ და დაიჭიროთ რაანაირად ხდება ეს გავლენის მოხდენა და ის მე უკვე გაფილტრინებთ რა, ანუ განზრახვა იცით, მოქმედების მექანიზმი იცით, მიზანი იცით და ისე აღარ ახდენს თქვენზე გავლენა. თუ იცი არ არის პრობლემა. მაგრამ მეორე ვარიანტია გავლენისგან თავს ვერ დაიცავ, ეგ ისედაც ეგრეა. უბრალოდ რაღაც კაი გავლენები გქონდეთ ჩვენზე, ანუ აირჩიო რომ ვისაც კაი გავლენა აქვს იმისგან, თორემ გავლენისგან თავის დაცვა შეუძლებელია, მაგრამ ყარი უნდა იყოს. არა, სამ ერთი რამე გაითვალის. გაზაწყვეტეთ რომ გავლენებისგან დაიცვათ თავი, ხო? რისი გავლენით არის ეს გაზაწყვეტება მიღებული? ეგ გაზაწყვეტებაც ხო რაღაცის გავლენით მიიღეთ. ისე რომ ლოგიკურად შეუძლებელია გავლენისგან თავი დაიცვა. აი მიიღეთ იმ მოდელის გავლენით, რომ ადამიანი უნდა იყოს ყოვლის შემძე ან რაღაც თან ქალი მეტუმეტეს უნდა იყოს. ძა უკვე გარკვეული სტერეოტიპი რომ არ უყარს ზოგიერთებს, სტერეოტიპი მოქმედებზე იმის გავლენით მიიღეთ. ეგ ტერმინების ისა. დისკურსი ქართულად იცით როგორ არის? მიდებ მოდება, მაგრამ მე რო თქვა რომ დღეს მე და ბატონი რამაზი მივედ მოვედებით რაღაცას, მაგრამ თუ თქვით რომ დისკურსი გქონდა ნახე. რა ქართულად მიდებ მოდება რა. მაგრამ სტუდიაში რო ხარ და ჩვენ დღეს კარგად მივედ მოვედეთ სხვადასხვა საკითხებს.